თავარი საგანგებო ეთერს დღის სტუმარი განაგრძობს და ჩვენ რა თქმა უნდა უნდა დავიწყოთ ჩვენი გადაცემა რუსთაველის პროსპექტიდან, სადაც გველოდება უკვე ჩვენი პირველი სტუმარი, საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. მაგრამ სანამ საქართველოს მეოთხე პრეზიდენტ ჩავთავთ პირდაპირ ეთერში, მე მინდა რამდენიმე განცხადება წაგიკითხოთ, რომელსაც ჯგუფ დაიტოვეში რეგიონებიდან ჩამომსვლელი ადამიანებისთვის აკეთებენ თბილისში მცხოვრები მოქალაქეები. ჩემი შვილი ტატო ბიგვავა გმირულად დაეცა რუსი ბარბაროსების წინააღმდეგ ომში უკრაინაში, მარიუპოლში 2022 წლის 8 მაისს. ჩემი უდიდესი მხარდაჭერა ახალგაზრდებს. კი ევროპა, არა რუსეთს. არაფერს აზრი არ აქვს, თუ ჩვენი შვილების გმირობა დაიკარგება, წერს ტატო ბიგვავას მამა ბადრი ბიგვავა და რეგიონებიდან ჩამოსულებს დახმარებას თავაზობს. ლანჩხუთელმა 12 კლასელებმა ბანკეტისთვის შეგროვებული თანხა აქციაზე წანსვლელთა ტრანსპორტირებისთვის გადარიცხეს, წერს ნინია ბარამიძე ჯგუფში დაიტოვე. ჩემი შვილი 3 წლის ხდება თვის ბოლოს. ბოლო თეთრს ვაგროვებდით, რომ გასართობში გადაგვეხადა დაბადების დღე პირველად. მაგრამ მე მინდა ჩემ შვილთან ვიყო მართალი, როდესაც მკითხავს, შენ რა გააკეთე დედა? დაბადების დღეები კიდევ იქნება. თავარია დამოუკიდებელ ჯანსაღ ქვეყანაში ვიცხოვრობთ. ვიმყოფები ქუთაისთან ახლოს, ერთ-ერთ სოფელში. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ ვახერხებ წასვლას აქციებზე. ამიტომ ჩემი ოჯახის და ჩემი შვილის სახელით მინდა ეს მცირედი თანხა გადავცე, ვისაც არ აქვს ამის სახსრები. ისწავით ეს ჩემს მაგივრად. ასევე თუ ვინმე ხართ აქციაზე და გჭირდებათ საკვები, მე შემიძლია სოფლის პროდუქტები გამოგიგზავნოთ. მიყვარხართ და მეამაყებით. ვერ დაგვაჩოქებენ. მივესალმები ჩვენს ევროპულ საქართველოს. სად მივდივართ ევროპაში? მაგისტრატურაზე ვაბარებ, მეორად საფეხურზე, რეგიონის სტუდენტი ვარ, მეორე საფეხურზე ვაბარებ წელს და ვაგროვებდი ფულს, რადგან მიწევს დიდ ქალაქში გამგზავრება საკუთარი ბინის ყიდვის სურვილიდან გამომდინარე და გარკვეული ხარჯებისთვის. არც ისე დიდი დროა, რაც დავიწყე, თუმცა ეს ჩემს ქვეყანას ახლა უფრო სჭირდება გვერდში დგომა, ვიდრე მე აქედან გამომდინარე რითიც და რამდენსაც შევძლებ. მე ასევე ყველა პატრიოტ ადამიანს თავაზობ ჩემს დახმარებას. ვიცი, ყველა ასე მოიქცევა. ბოლო ლარიც რომ იყოს საქმესთვის, საქმე არის. აფხაზეთიდან ვარ და ყველაზე მეტად ვიცი რუსის სიტყვა რას ნიშნავს. 18 წელი მიწევდა სიტყვის თავისუფლების გარეშე ცხოვრება. საკუთარი მშობლიური ენით საუბარი ვერ შემეძლო სკოლაში. გაუმარჯოს ჩვენ საქართველოს. აფხაზეთი საქართველოა, რუსეთი რუსეთმა დევნილად მაქცია. დაბადების დღე უნდა გადამეხადა ჩემი ბოლო ხელფასით, მაგრამ დღეს მე აქციაზე. ისეთი სადიზმი ვნახე, ყველა უნდა ადგეთ და ჩამოხვიდეთ. ორი კაცის მგზავრობას და საკვებს მე დავაფინანსებთ. არ წდება ასეთი განცხადებების გავრცელება სოციალურ ქსელებში და ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, თუ რა განწყობით ხდებიან მოქალაქეები, არა მხოლოდ რეგიონიდან ჩამოსულ ადამიანებს, არამედ რუსული კანონის ჩაშლას და რუსიფიკაციის დამარცხებას ჩვენს ქვეყანაში. ვიწყებთ საუბარს რუსთაველის გამზირიდან, სადაც როგორც უკვე გითხარით, საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი გველოდება. ბატონ გიორგი, მოგესალმებით. მე მადლობას გეტყვით ჩართვისთვის. არც გამკვირვებია, რომ ახლა იქ ახართ, სადაც ჩვენს ქვეყანას ძალიან ჭირდება და თან სადაც თქვენი პოზიციას ბევრისთვის, ძალიან ბევრისთვის მნიშვნელოვანია. მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მე და მაკა რიგრიგობით დავდივართ, ერთი დღე ბავშვები მე მყავს, მეორე დღე მას და დავდივართ ამ აქციაზე. პარალელურად ჩვენ ვხედავთ ჩიტაძის ქუჩას, სადაც პეტრაზმი უკვე გამოიყვანა ხელისუფლებამ. ჯერჯერობით ჩვენ ვხედავთ განსაკუთრებულ საქმეთა დეპარტამენტის თანამშრომლებს, როგორც ჩანს, სასტიკი დარბევისთვის დღესაც ემზადება ხელისუფლება, თუმცა ისიც ვიცით, რომ უკვე ახალგაზრდები გაცილებით უფრო უკეთ არიან მომზადებულები, ვიდრე გუში. დიახ, ბატონ გიორგი. ისმენთ. წყლის ჭავლის მანქანები უკვე არის მობილიზებული ჩიტაძის ქუჩაზე. თქვენ რას ელოდებით დღეს და რატომ არის ხელისუფლება ასე ორგანიზებული დაამარცხოს ახალგაზრდების ნება და გაამარჯვებინოს რუსეთ საქართველოში? ისეთ რა, გუშინ წინ ფაქტიურად დეკლარირდა საქართველოს გასაბჭოების პროცესი. გუშინ წინ მოხდა ის, რომ ყველასთვის გასაგები გახდა, რომ ის რიტორიკა, რომელიც ქართული ოცნების ლიდერებს ჰქონდათ და ვიღაცისთვის ტოვებდა იმის შთაბეჭდილებას, რომ თითქოს ესე არ არის, ეს რიტორიკა არის ტყუილი და საქართველოს გასაბჭოება, ეხლა უნდა მოხდეს იმითი, რომ ჩვენი ნება უნდა დაამარცხონ. შეცვალონ ჩვენი ისტორიული არჩევანი, რომელიც
არა მარტო საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებით მოხდა, არამედ ისტორიული არჩევანი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ 16 საუკუნის წინ, როდესაც დავწყვიტეთ, რომ ევროპული ცივილიზაციის ნაწილი ვართ. ჩვენთვის ამ არჩევანზე უკან დახევა ნიშნავს ჩვენი იდენტობის დაკარგვას და საერთოდ იმ რეალობაში მოქცევას, როდესაც ჩვენ გავხდებით მასა რუსეთის იმპერიისა. აქედან გამომდინარე, მე არ მგონია, რომ ეს წყლის ჭავლი იქნება თუ არ ვიცი კიდე სხვა მექანიზმები, რომლებმაც შეიძლება რაღაცა დაზიანება მოგვიტანოს, ამან გატეხოს ქართველი ხალხის სული და ნება. ეს ხალხი არ ტყდება ესე ადვილად და არ ტყდება ესე ადვილად, მიუხედავად იმისა, რომ მას რეალურად ყავს საბჭოთა მთავრობა. საზოგადოება და ხალხი სხვა მხარეს არის და ეს ძალიან ნათლად ჩანს. რამდენად აქვს ახლა შანსი ამ საზოგადოებას ბოლომდე გადატეხოს რუსული ხელისუფლება, თუნდაც 2024 წლის საშემოდგომო არჩევნებამდე და მაინც გაიტანს თუ არა ხელისუფლება თავისას, დღეს უკვე მეორე მოსმენით არ არის გამორიცხული მიიღონ რუსული კანონი. ისინი რას გაიტანენ და რას შემოიტანენ, ეს უკვე ნაკლებად რელევანტური არის და უნდა ყოველ დღე ნაკლებად რელევანტური გახდეს ქართული საზოგადოებისათვის. როდესაც ჩვენ ვიყავით ეროვნულ მოძრაობაში, სულ არ გვაინტერესებდა კომუნისტური პარლამენტი რა კანონებს გაიტანდა და სად ცენტრულ ძიმეს შეასწორებდა. მათ დაკარგეს მორალური, ისტორიული უფლება ამ ქვეყნის მართვის, იმიტომ რომ ამ ქვეყნის წინაპრები, ამ ქვეყნის ის თაობა, რომელიც ერთხელ საკუთგევართ, ჩვენი წინაპრები სულ სხვა არჩევანს აკეთებდნენ ხოლმე, როდესაც ეს ეხებოდა ჩვენ ისტორიულ ნაბიჯს. მათ დაკარგეს კავშირი წარსულთან, მათ დაკარგეს კავშირი მომავალთან. შესაბამისად, რა კანონს გაიტარენ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მუხტი არ უნდა შენელდეს, უნდა მივიდეს არჩევნებამდე და არჩევანებს ეს ხელისუფლება უნდა მივიდეს სრულიად დემორალიზებული. ეს უნდა დაინახონ მათ ყველა ქართველის თვალში, სრულიად გაწყვეტილი ურთიერთობა საკუთარ საზოგადოებასთან და არჩევნებზე ჩვენ ეს უნდა გავაფორმოთ და შევცვალოთ საბჭოთა ხელისუფლება. მე ვამბობდი სულ, ჩვენ ეროვნული მოძრაობის ეტაპზე ვართ. დღესაც მიზანი არის შემდეგი: შევცვალოს საქართველოს ССР-ის ხელისუფლება და ისევ საქართველოს თავისუფალი და დამოუკიდებელი ხელისუფლება ყავდეს. ცუდი, კარგი, მაგას ნაკლები მნიშვნელობა აქვს. სასურველია, რომ იყოს კარგი, მაგრამ ეს უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლება და არა საქართველოს ССР-ის ხელისუფლება. მართული მოსკოვიდან. რომელიც კიდევ ერთხელ დაადასტურა ბიძინა ივანიშვილმა 29 აპრილის გამოსვლისას. მომხრეები შეიძლება ამბობდნენ, რომ არა, ეს არ არის რუსული ხელისუფლება, მაგრამ ფაქტია, რომ ბიძინა ივანიშვილმა ეს თავისი პირით დაადასტურა. ბატონ გიორგი, უნდა დაგემშვიდობოთ, უნდა გადავინაცვლოთ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც უკვე გამოყვანილია სპეცრაზმი და მიმდინარეობს შეტაკებები. გემშვიდობებით ბატონ გიორგის და თავს პირდაპირ ეთერში ქეთა ციცქიშვილს. დაიძაბა უკვე სიტუაცია სპეცრაზმისა და მოქალაქეებს შორის, როგორც ხედავთ. ჩენი საშუალება დაიწყეს უფრო ადრე, მანამ სანამ ცოტა ხალხი იყო უფრო შედარებით, იმიტომ რომ ახალგაზრდის მონაწილეები სწორედ ასე იყო დაანონსებული, რომ უკანა შესასვლელთანაც იწრებოდნენ და ჩიტა გვერდითა შესასვლელთანაც. სწორედ ამიტომ, როგორც ჩანს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ წინასწარ დაეკავებინ ადგილი, რომ მოქალაქეებისთვის არ მიეცა კონსტიტუციით გარანტირებული პროტესტის გამოხატვის შესაძლებლობა მშვიდობიანად პარლამენტის უკანა შესასვლელთანაც. ზემოთ ამოდი. ბოდიშ გიხდით, აწვევიან სამართალდა აწვევიან სამართალდამცველები აქ მოქალაქეებს. სამართალდამცველიობენ, რომ ბოლომდე ჭიჭინაძის ქუჩის კუთხემდე თავად აი აქ შედით. ბოდიშით მაყურებელთ ამ ბოდიშით აი აქ. აქ უნდა დაგვაყენოთ და ბოდიში ბალუ აი ამაზე. ხედავთ ახლა კადრში რა ხდება. აქ კლიენტს დაიკავეს ჭიჭინაძის ხუთ ხემდე სამართალდამცველებმა, ძალიან დიდი რაოდენობით არიან კრიმინალური პო
პოლიცია და საპატრულო პოლიცია აწინ და უკან კადრში რამდენადაც შესაძლებელია მიახლოვება დგას სპეცდანიშნულების რაზმი და წყლის ჭავლის მანქანა, სახანძრო მანქანა, ანუ სპეცტექნიკა. როგორც აქვთ ხოლმე განლაგება ასეთია, წინ კრიმპოლი და საპატრულო პოლიცია, უკან კი უკვე სპეცდანიშნულების რაზმი დგას. მე აღხედავა აღხედავ ადამიანებს, პოლიტიკოსებს და შემიძლია გავესაუბრო პირდაპირ ეთერში ოპერატორს. ვთხოვ რომ გამომყვეს ზურა ჯაფარიძეს ხედავ და მას ვკითხავ შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ მოქმედების შესახებ. ბატონო ზურა, ძალიან ადრე გამოვიდა სპეცდანიშნულების რაზმი და დაიკავა უკანა ტერიტორია. რას ნიშნავს მათი ეს ქმედება, რომ ჯერ არ დაწყებული აქცია დაშალეს? არანარი უფლება არ ქონდა, სრული უფლება რომ ვიდგეთ პარლამენტის უკანაშორისობა და გამოხატა და პროტესტი. არანარი უფლება არ ქონდა, გასაცდელი ესენი აკეთებენ, კანონის საწინააღმდეგო ქმედება არის ჩაუვლებელი. ხო, რამდენი ხომ გამოყვანილი შეხება? ნახევარ საქართველოს ჩააცეს, არის ყველა უსაქმის ჩააცეს, მეგური შეგვიძლია ხომ და გამოიყარეს აქ დააყენეს და გვაწვევია. რატო გვაწვევიან? გაუგებარია. არც არავინ არ გიხსნის რა ხდება. ანუ ან შვიდ ჯერ არისო, ასე ვთქვათ, ხალხი შეკრებილი და ანონსებული იყო, რომ აქაც უნდა შეკრებილიყვნენ აქციის. ხო, აი, ეს რაჟნას ეშინიათ ამ ხო? თქმა უნდა, შეშინიათ, რომელიც ძალიან შეშინებულები არიან. აქ იყო დაანონსებული აქცია, იდო მთელი დღე, აქ საღა ხალხი იკრიბებოდა, ვთქვათ, არ დააცადეს შეკრება და დაიწყეს მანამდე ხალხის აკეთ გამოწევა. ხო, იმიტომ რომ შვიდ. რა თქმა უნდა, შიშია მეტი არაფერი არ არის. შვიდად გაიყვანა. რა თქმა უნდა, რომ იმას ვიღაცამ შეთხოვით, რომელიმე დეპუტატს არ შეაგიროს. ხო, იმიტომ ჭიჭინაძის ჩიჭინაძის უფრთხილდებიან. მადლობა, მოისმინეთ. ხო, ეს არის ვითარება, რაც ხდება ახლა. აქ უკვე ჩადგა შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფი შესაბამისად აქციის მონაწილეებს. არ მისცეს შესაძლებლობა, რომ დაანონსებული აქცია ჩაეტარებინათ პარლამენტის უკან და აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ შინობიანი აქციის მონაწილეებს კონსტიტუციით გარანტირებული აქვს უფლება, რომ ნებისმიერ ტერიტორიაზე გააპროტესტონ. ის რაც არ მოსწონთ, ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ ქართული ოსნების დეპუტატები, რომლებიც ახლა იმყოფებიან პარლამენტის შენობაში, დაიყვანონ 7-9 აპრილის ქუჩის მხრიდან. სავარაუდოდ კი არა და ჩვენ კადრებში ვნახეთ, რომ 9 აპრილის და ჩიტაძის ქუჩებზეც იგივე ხდება, იქ უკვე დადგნენ სამართალდამცველები. პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ჯერ არ დაწყებული აქციის დაშლა მოინდომეს და გადაწევა სხვა ტერიტორიაზე ადამიანების და არ დააცადეს მათ, რომ შეკრებილიყვნენ. ძალიან ბევრი სამართალდამცველია მობილიზებული და უკან ჩანს კადრშიც და დავინახეთ, რომ არის სპეცტექნიკა მობილიზებული, როგორც ყოველთვის წყლის ჭავლის მანქანა და სახანძრო მანქანა. ნიკა ფარულავა არის ახლა ჩემთან ერთად, რომელსაც ასევე ვკითხავთ პირდაპირ ეთერში, რამდენ აქციაზე არ ყოფილვართ, რამდენი დაშლა არ გვინახავს, მაგრამ აი ეს ჯერ არ დაწყებული აქციის, ასე ვთქვათ, დაშლა ბრწყალებში, აი რას ნიშნავს, რა გამოხატულებაა შინაგან საქმეთა სამინისტროს? ეგ ეს არის ის, რომ პირველი გუშინდელი დღის და ზოგადად ამ დღეების შემდეგ სისუსტის გამოვლინება, იმიტომ რომ რაღაც კუთხეში მიქცეულები ვიტიქცევიან, როდესაც უფრო აგრესიულები ხდებიან. აი ენდგეიმია ერთგვარი მათთვის, როდესაც სულთ რომ ბოლო ძალები მოაბილიზონ იმისთვის, რომ პირველ რიგში საკუთარი ძალოვანები დამხტონ ამით, გუშინ წააგეს მას ეს ბრძოლა ქართველ და ამით სულ დამხტონ და მეორე სხვა მოქალაქეებს, რომლებიც პოტენციური ამ წინააღმდეგობის მოძრაობის წევრები არიან, უთხან რომ თუ აქ მოხდა რეპრესიების მსხვერპლი გახდები. ხო, ვის გაუვიდა ნახეთ, ამიტომ აზრი არ აქვს ამის კეთებას და დამარცხებულები არიან და ამ დამარცხებასაც გავიფორმებთ. კი, დიდი მადლობა. ხო, დამარცხებულები რო არიან, ეს ჩანს, იმიტომ რომ არ დაწყებული აქცია დაშალეს, ესე რომ ვთქვათ, აქგან ანუ ჭიჭინაძის კუთხეში სამართალდამცველები, ასობით პოლიციელი და სპეცრაზმელი მათ უკან არის მობილიზებული პარლამენტის უკანა ტერიტორიაზე. შესაბამისად, ადამიანებს აღარ აქვს საშუალება, რომ კონსტიტუციით გარანტირებული უფლება გამოიყენონ და პარლამენტის უკანა მხარეს გააპროტესტონ ქართული ოცნების რუსული პოლიტიკა. ასეთია ვითარება აქ, ჩვენ რა თქმა უნდა ვრჩებით ტერიტორიაზე და დაგიბრუნდებით მოვლენების განვითარების შესაბამისად. კეთა, დიდი მადლობა. ცხადია, დაგიბრუნდებით ჩვენ არაერთხელ. ახლა დეა მამისა იშულთან უნდა გადავიდეთ, რომელიც ასევე 9 აპრილის ქუჩაზე იმყოფება, სადაც მიმდინარეობს პიკეტი ანტისაოკუპაციო არარუსულ კანონს დემონსტრანტების და მოქალაქეები ასევე არიან სპეცდანიშნულების რაზმების პირისპირ.
ჩიტაძის ქუჩის ბოლოს გავართ ჩვენ უკვე დაახლოებით 5 წუთის წინ ვიდექით ჩიტაძის ქუჩაზე მდებარე ჭიშკართან საავტომობილო გასასვლელთან სადაც იყვნენ მედიის წარმომადგენლები სხვადასხვა სააგენტოების წარმომადგენლები ჩვენი კოლეგები და მათ ჰქონდათ მდუმარე პროტესტი საკანონმდებლო ორგანოს შესასვლელთან მოულოდნელად ძალიან ბევრი სამართალდამცველი სპეცრაზმელი გამოჩნდა ამის შემდგომ უკვე ყველას დაგვატოვებინეს ის ტერიტორია მათ შორის ჟურნალისტებსაც ჩიტაძის ქუჩაზე უკვე გვეკრძალება გადაადგილება თავდაპირველად კოორდინაციის პრობლემაც ჰქონდათ სპეცრაზმელებს ხანგვეუბნებოდნენ რომ ზემოთ უნდა ავსულიყავით ხანგვეუბნებოდნენ რომ ქვემოთ ჩიტაძის ქუჩის ბოლოში უნდა გადმოგვენაცვლებიან ნებისმიერ შემთხვევაში ჩიტაძის ქუჩა დააცარიელეს მოდი რომ ავაჩვენოთ კადრში სპეცტექნიკა არის უკვე გამოყვანილი წინა რიგებში დგანან კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები და დეტექტივების სამართველო და უკვე უკან დგანან რობოკოპების სპეცრაზმელები სპეცტექნიკასთან ერთად რასაკვირველია სრული ეკიპირებით ეს ჩვენ გუშინ უკვე ვნახეთ თუ როგორც გამვითარდა რუსთავალზე პროცესები და ხედავთ სამართალდამცველების რეაქციებსაც მათ შორის როდესაც ისინი ისმენენ მომიტინგების ნათქვამს ან მედიის წარმომადგენლებს ხო ეს განწყობა გასაგებია იმიტომ რომ გუშინ ამ განწყობის მიღმაც იყო ძალადობა რომელიც ჩვენ ვნახეთ ხედავთ რომ აქ არიან აქციის მონაწილეები ის ხალხი რომლებიც გუშინაც აქ იდგნენ და უხსნიან სამართალდამცველებს რომ მათი გადასახადებით იღებენ ხელფას და არ უნდა მოაწერონ ხელი ბიძინა ივანიშვილის ბრძანებას და არ უნდა გაყიდონ ქვეყანა ვინაიდან ახლა ქართული ოცნების მხარეს დგომა ნიშნავს ერთადერთ საქართველოს გაყიდვას და გარუსებას აი გელამთიულიშვილს ხედავ მე ახლა მასთან ერთად ვიდექი დაახლოებით 5 წუთის წინ ჩიტაძის ქუჩაზე ჭიშკართან თუ ვისხედით და მოულოდნელად გამოცვივდნენ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის შენობიდან ზოგიც ინგოროყვა სპეცრაზმელები და ჯერ ვერ გაიგეს სად უნდა გავეშვით, მაგრამ ისიცოდნენ რომ ჩიტაძეზე აღარ უნდა გავეჩერებინეთ, ხო? ეს რას ნიშნავს ეს რეაქცია? დღეს ცოტა ადრიანად გამოიყვანეს რობოკოპები გასული დღეებისგან განსხვავებით. ამ კარიდან გადიან, როგორც ჩანს, რაღაც სათადარიგო გასასვლელები აქვთ მე რესურსის ეზოდან, მე კანცელარიის ეზოში. მოკლედ ასე ხვეულებით და ფარულად უწევთ ქართული ოცნების დეპუტატების გასვლა და დიდი ხანი მოუწევთ მათ ამ რეჟიმში ყოფნა, იმიტომ რომ ჩვენ თქვით ამ ხალხმა ვინც აქ ვართ და ვის მხარესაც არის თავისუფლება, რომ არ დაუშვებთ ერთი რუსული კანონით ამ ქვეყანაში რუსული კანონის მოქმედებას და მეორე მხრივ ამ ქვეყნის რუსეთიზაციას. დღეს ცოტა ადრე დაიკავეს ჩიტაძის ქუჩა, იმიტომ რომ გუშინ დავასწარით და მეტი ხალხი შეიკრიბა, ამიტომ ყურყუტი მოუწიათ პარლამენტის წევრებს ეზოში ვერ გამოდიოდნენ, იმიტომ რომ ისინი მხდალები არიან, ეშინიათ ჩვენი სიმართლის და დღეს შესაბამისად პოლიცია ჩადგა, რომ დისკომფორტის გარეშე გამოვიდნენ, მაგრამ ამ დისკომფორტის ვერ ასწრებიან ქართული ოცნების დეპუტატები ამ დისკომფორტს, მათ უნდა იცოდნენ, რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში ჩვენ დიახ საერთაშორისო ორგანიზაციებისგან მხარდაჭერილი მედია ორგანიზაციები არ დავემორჩილებით რუსულ კანონს და მათ ბოლომდე გაუწევთ წინააღმდეგობას, ვიდრე შეგვიძლია კალმით ერთი სიტყვის მოხაზვა მაინც. დიდი მადლობა გელა და ზურავარდიაშვილიც იქ იყო ჩვენთან ერთად ჟურნალისტი. ხელისუფლებას მათ შორის ჟურნალისტების რომ ეშინია ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით და ეს მათ გადაწყვეტილებებში ჩანს და რეპრესიებშიც ჩანს. თუმცა, აი, ყველაზე სამწუხარო ალბათ მაინც ის არის, რომ პოლიცია დაუპირისპირეს ხალხს და უკანონო ბრძანებები არის, რომ ნებისმიერი ფორმით, ნებისმიერი ძალადობრივი მეთოდით დაარბიონ, დაშალონ და აი უმოწყალოდ ცემონ გუშინ უმძიმესი კადრები იყო ქალებს, სკოლის მოსწავლეებს, სტუდენტებს, როგორ უსწორდებოდა სპეცრაზმი, გამეტებით სახეში ურტყამდნენ 10 ადამიანი ერთს ურტყამდა. ხო, აი, რასაკეთებს ქართული ოცნება? სამწუხაროდ ქართული პოლიციის გამოყენებით. ხო, ჯერ ქართული ოცნება უნდა ნახოთ რასაკეთებს. აი აქ აი რომ გადახედოთ რამდენიმე ათეულ მწკრივზე არის, ხო, პოლიცია თუ რა ვიცი რა დანაყოფები არიან გაშლილები და ამაც ზურგს უკან კიდევ წყლის ჭავლის მანქანა დგას. ანუ ხო, წარმოგიდგენიათ რა პანიკაზეა საუბარი. ხა ჩვენ გავხანდებით და ამათ დავეტაკებით და გავარღვევთ თუ რა ვაგზის დაბოქრონლომებულ ჭიშკარს ვინმე ბოქლომს მოხსნის. სუბ ამ არ ვიცი, პანიკის გარდა ვერაფერს ვერ დავარქმევ. რაც შეეხება პოლიციელებისა და მოქალაქეების დაპირისპირებას, აი წეღან, აი ეს ხალხიც ახლა პირბადეები კი უკეთიათ და სახებს ვერ ხედავთ, მაგრამ ну идея ჩვეულებრივი ხალხია, ხო? ჩვენაირი ხალხია, ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები არიან და წეღან აი რაღაცა ქუდები გაცვალეს მომიტინგებ და ერთ-ერთმა პოლიციელმა და რაღაცა ნორმალური საუბარი მიდის ხოლმე იქამდე, ვიდრე არ ვიცი მე რა ემართებათ, არ ვიცი ეს ხალხი იცვლება და სხვები მოდიან თუ მე ხარებას დანაყოფი მოდის. თუ მე ესენი გარდაიქმნებიან ხოლმე, ვერ ვიცით რომ ნიღბები უკეთია და ვერ ვარჩევ ერთმანეთისგან, მაგრამ მე გამოდის ხალხი ან ესენი გადაკეთებიან ხოლმე ადამიანებად, თუმცა შეუძლიათ რომ პატარა გოგოები წერქვეშ გაიფინო. ხო და არის ქართული დაარქვას ქართულმა საზოგადოებამ ამას სახელი.
დიდი მადლობა, მადლობა ზურა ვარდიაშვილს. ხო, რა ღირს ქართული ოცნებისთვის რუსული კანონი, ეს ჩანს დემონსტრაციებში ძალიან კარგად, ოღონდ გაარუსონ საქართველოს და ყველას იმეტებენ და ფიზიკურ ანგარიშსწორებებს ხედავთ. მოდი გიჩვენებთ კიდევ ერთხელ რა ხდება ჩიტაძის ქუჩაზე, რამდენიმე წუთის წინ შედარებით ზედა მხარეს აღმართზე ვიყავით, იქ ინტენსიური გადაადგილება არ შეინიშნებოდა, საფრთხეც არ საიდან იყო, მაგრამ მოულოდნელად სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში განთავსებული რობოკოპები და ინგოროყვას ქუჩაზე სამთავრობო კვარტალში გამაგრებული საპოლიციო დანაყოფები გამოიყვანა გომელაურის უწყებამ, ჩააყენეს მთლიანად ამ ქუჩაზე და მედიის წარმომადგენლებსაც დაგვატოვებინეს ეს ტერიტორია. გუშინაც კი არ ყოფილა ასე, იქამდე ვიდრე ძალადობა არ დაიწყო პოლიციამ, ჟურნალისტები ვიყავით ჩიტაძის ქუჩაზე ჭიშკრის მიმდებარედ, მაგრამ როგორც ჩანს დღეს ესეც საფრთხეა, ესეც პრობლემაა და ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ მათი კომფორტი არის უპირველესი და მათი ავტომობილები უსაფრთხო და უხმაურად უნდა გავიდნენ საკანონმდებლო ორგანოდან. აი სწორედ ასეთი ახლა ვითარება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ჯერჯერობით სიმშვიდე არის, არანაირი დაპირისპირება არ არის, მაგრამ ფაქტია, რომ დღესაც გაცემულია ბრძანება, თუ გავითვალისწინებთ სიმრავლეს რობოკოპების, მათ გადაადგილებას და მოქმედებებს, რომელსაც ხედავთ მათ შორის ველის და ტერიტორიის მოსუფთავებას აქციის მონაწილეებისა და ჟურნალისტებისგან, ფაქტია, რომ მოქმედებები დღესაც იქნება ხისტი და ისეთივე ძალადობრივი, როგორც გუშინ უკვე ნახეთ და ძალიან რთულია იმის პროგნოზი, როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესი. აი ანი ქავთარაძეს ვხედავ მე ახლა აქ, ახალი წევრს, რომელიც გუშინაც ზუსტად ამ ადგილზე იდექი, ანი შენ როდესაც სამართალდამცველებს ცოცხალი კედელი ჰქონდათ და გუშინაც იყო იგივე კომუნიკაცია, რომ აი იქნებ გადმოვიდნენ ხალხის მხარეს, გუშინმა ისიც მახსოვს თქვენ როგორ რეკავდით სასტრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟების თხოვნით, რომ ადამიანები იყვნენ შეუძლოთ, მაგრამ სრული დუმილი, სრული იგნორი იყო გუშინ, რაც ხდებოდა ერთის მხრივ აქ მდგომი სამართალდამცველებისგან და მეორეს მხრივ სისტემისგან. აი დღეს რას ელოდებით? გუშინ ჩემთვის იყო, არ ვიცი, როგორც ექიმისთვის აბსოლუტურად მიუღებელი, რომ 20 ივნისსაც კი შუა რუსთაველზე სასტრაფოს ეკიპაჟები იდგა და გუშინ ისე დაიწყო დარბევა პარლამენტის უკან, რომ არც ერთი სასტრაფო დახმარების მანქანა არ იყო და 112-ში დარეკვის შემდეგ გადამამის სამართეს სამინისტროში, სადაც რო დავრეკა მითხეს რატო რეკავ საერთოდ, და დარეკე 112-ში და მე სანამ ორივეგან არ ვიჩხუბე, მანამდე არ გამოჩნდა არც ერთი ეკიპაჟი. საერთოდ ამასობაში უკვე დარბევა დაწყებული იყო, ძალიან ბევრი ნაცემი იყო, აირიც გაშვებული იყო და არ ვიცი, ჩემთვის არის ის, რაც დღეს ხდება, არის წარმოუდგენელი. ანუ მე თუ ჩემი თვალებით ვნახავდი იმას, რასაც ჩვენ ისტორიის წიგნებში ვკითხულობდით და რაც 99 წელს მოხდა, მაშინ როდესაც მე 6 წლის ვიყავი, როდიონოვის ხალხივით თუ მოიქცეოდა ძალოვანი სტრუქტურა, რომელიც ამდენი წლის მანძილზე ქართული მეგონო, არ ვიცი, წარმოუდგენელი იყო, მაგრამ ფაქტია, ადამიანები, რომლებიც დგანან ადამიანის სახით, ადამიანის თვალებით და ვესაუბრები მათ, როგორც ჩემს თანამოქალაქებს, ადამიანებს, რომლებმაც უნდა დაგვიცვან, მეორე წუთში სახეს იცვლიან საერთოდ და გუშინ ზუსტად აი ამ ადგილს გადაგვთელეს, გადაგვიარეს ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე. ჩვენ აქ ვიდექით გოგოები, ყველა დიდი წილი მათი კარგად გახსოვს დია თქვენს, რომ ჩემი სიმაღლის გოგოები იყვნენ. აი არ ვიცი, გამოცვირნენ ესე ჯგრო და დაგვაგორეს ფაქტობრივად, ჩავედით რუსთაველზე აი ესე აბსოლუტური გაფრთხილების გარეშე და ვინ არ ყვევს აქ კანონს, ჩვენ ხედავთ აი ეს 83 გამყიდველი მონა რუსი და მათი გარემოცვა და ასევე ის ადამიანები, რომლებიც მათ საახლობლო წრეში არიან და დღეს ხმამაღლა არ საუბრობენ. მე ვფიქრობ, რომ თუ ისინი ხმას არ ამოიღებენ და აი ამ 83 მონა გამყიდველ რუს, რომელთა ძალიან ბევრი საერთო ყავს ჩვენ, არ ამოიღებენ ხმას, ისინიც იქნებიან საქართველოს მოღალატე. მადლობა, მადლობა ანი ქავთარაძეს, ვისია საქართველო, ჩვენი გესმით შეძახილები, აქციის მონაწილეები ინაცვლებენ ჩიტაძის მხარეს, აი აქაც ხედავთ თქვენ ხალხის ნაკადს, აქ რჩებიან სამართალდამცველებიც, აქ არის სპეცტექნიკაც, ნახოთ როგორ განვითარდება პროცესები ეს ნებისმიერ შემთხვევაში, იმაზეა დამოკიდებული რა ბრძანება გაიცემა, თუმცა გუშინდელი დღიდან გამომდინარე ალბათ გომელაურის უწყება დღესაც ყველაფერ ძალადობრივს მოაწერს ხელს. დეა, რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლებისგან ჩვენ ყველაფერს ველოდებით, მაგრამ აუცილებლად გავიმარჯვებთ და ამ ქვეყანას არ დავთმობთ, არ დავუთმობთ რუსებს და არც რუსულ ხელისუფლებას. დაგიბრუნდებით კიდევ არაერთხელ, მინდა ფრთხილად იყოთ და ხედავ ახალი ეკიპირებით ხართ დღეს წარმოდგენილი. ცოტა ხნის წინ ჩვენ ვესაუბრებოდით ქართული ოცნების მიერ არჩეულ, უფრო სწორედ მთელი საქართველოსთვის მეოთხე პრეზიდენტი იყო გიორგი
მარგველაშვილი, მაგრამ ქართული ოცნების დანიშნული გიორგი კვირიკაშვილიაც ავრცელებს სპეციალურ განცხადებას და წერს: დიდ შეცდომად ვთვლი მთელს დასავლეთს და ეგრეთ წოდებულ ომის პარტიას შორის ტოლობის ნიშნის დასმას. ხელისუფლება შევიდა უმძიმეს და არასაჭირო პროცესში და მას მოუწევს დიდი პოლიტიკური ფასის გადახდა, წერს ქართული ოცნების ყოფილი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც ხვათაშორის ძალიან გაურკვეველი ოდიოზური მიზეზით გაათავისუფლეს პოზიციიდან და მაშინ თქვეს, რომ რაღაც მშიმშილობის და სიღარიბის ვერდაძლევის გამო მოხსნეს ხელისუფლებიდან. თენგიზ ფხალაძე, საერთაშორისო ექსპერტი, გვერდობა ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონ თენგიზ, მოგესალმებით და მადლობას გეტყვით ჩართვისთვის. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა საქართველოს კიდევ ერთი პრემიერ-მინისტრის, ივანიშვილის ხელისუფლების პრემიერ-მინისტრის, ირაკლი ყობახიძის საგანგებო ბრიფინგი, სადაც მან რევოლუციის მოწყობაში და დანაშაულა ერთობლივ კოალიციურ შეთქმულებაში როგორც არასამთავრობო სექტორი, ისე ოპოზიცია და კიდევ ერთხელ უკვე მესამედ გამოიწვია დიპლომატები და საქართველოსი აკრედიტებული ელჩები დებატებში. როგორ შეაფასებთ თქვენ ქართული ოცნების ამ აგონიას? ხა, მოდით, რა შეფასება უნდა მიეცეს იმ დამოკიდებულებას, რასაც ჩვენ ხედავთ დღევანდელ დღეს საქართველოს მოქალაქეების მიმართ? რეალურად აქ შეკრებილი ხალხი ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს, რომ განსხვავებული აზრის გამო ნუ დამიძახეთ აგენტს, ნუ დამიძახეთ უცხო ქვეყნის მსახურს მაშინ, როდესაც ვაკეთებ ქართულ საქმეს და ნუ დააშორებთ საქართველოს ევროპულ გზას, ხო? ეს ხო ძალიან მარტივია. დღეს იყო მეორე განხილვა პარლამენტში. თუ მართლა გამჭვირვალეობაზე იყო საუბარი, მათ შეეძლოთ იმ ტიპის ცვლილებები შეეტანათ, რაც ხვათაშორის იყო კიდევაც წარდგენილი წინადადებები, იმ ტიპის ცვლილებები შეეტანათ, როდესაც ყოველგვარი სტიგმატიზაციის გარეშე, ყოველგვარი იარლიყების მიკერების გარეშე ვისაუბრებდით ფინანსური გამჭვირვალობის თემაზე, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი მოწესრიგებულია, მაგრამ რომ ციდღეს დღის წესრიგში რაღაცა სტანდარტის ამაღლება, ამაზე საუბარი შეიძლება ყოველგვარი აი ამ სტიგმატიზაციის გარეშე, ხო? ამას ეუბნება ხელისუფლებას საქართველოს მოსახლეობის ძალიან სერიოზული ნაწილი, ამას ეუბნება ყველა ჩვენი საერთაშორისო მეგობარი, ამა ეს წერია ეუთოოდების დასკვნაში, სულ ორი მარტივი რაღაცა არის. ნუ ახდეთ საკუთარი მოსახლეობის სტიგმატიზაციას, იგივეა რაც ნუ ახდენთ უცხო ქვეყნის სამსახურის დაძახებას ქართული საქმის კეთებისათვის და მეორე, ნუ აცილებთ საქართველოს ევროპულ გზას. ეს ხო ძალიან მარტივია აი ამის მოგვარება და მათ დღეს ჰქონდა შანსი იმისათვის, რომ ეს ცვლილებები გაეტარებინათ და ძალიან მარტივად იქნებოდა ყველაფერი, ხო? ამის ნაცვლად ვხედავთ იმ დამოკიდებულებას, რომელიც მართლაც ერთის მხრივ ცინიკურია და ძალიან შორსად გას რეალობისაგან, იმიტომ რომ რა რევოლუციონ სცენარებზე და რა შეთქმულების თეორიებზეა ლაპარაკი, საერთოდ გაუგებარია გნებავთ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. ეხლა ისეთი რაღაცები მოვისმინეთ ამ ბოლო პერიოდში, რომ ძალიან ძნელია რაიმე სერიოზული კომენტარი გავაკეთოთ ამაზე. ბატონ თენგიზ, საქმეს ისეთი პირი უჩანს, რომ ქართული ოცნება მაინც გააკეთებს ყველაფერს პარლამენტ შიგნით, რომ სამივე მოსმენით მიიღოს და დაამტკიცოს რუსული კანონი საქართველოში. თქვენ როგორც გამოცდილ დიპლომატ, საერთაშორისო ექსპერტს იქნებ გვიპასუხოთ, რა ხდება ამის შემდეგ? რა მოხდება ქვეყანაში და რის გატარება შეეცდება ქართული ოცნება და როგორი უნდა იყოს პასუხი საზოგადოებიდან, ოპოზიციიდან, არასამთავრობო სექტორიდან? ეცეთ რა არის, თუ ეს კანონი, კანონპროექტი გახდა კანონი, ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ განსხვავებული აზრის შემთხვევაში შეიძლება გიწოდონ უცხო ქვეყნის წარმომადგენელი თუ უცხო ქვეყნის ინტერესების განტარებელი, ხო? თქვენს გემუქრებას ეს სტატუსი? კუდიანებზე ნადირობის თემა. ეს ემუქრება ძალიან ბევრს, ეს არის 20000-ზე მეტი ორგანიზაცია. მიუხედავად იმისა, რომ გვეუბნებიან, რომ პერსონებს არ ეხებათ, როგორ არ ეხებათ, ორგანიზაციებში პერსონები მუშაობენ, ხო? ანუ თუ მუშაობ იმ უწყებაში, რომელიც არის უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებელი, მაშინ ვინ გამოდიხარ, ხო? ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის იარლის მიყენება, მიკერება იმ ადამიანებისათვის, რომლებიც აკეთებენ ქართულ საქმეს, მაგრამ რაც ყველაზე კიდევ უფრო პრობლემურია, ხო? ძალიან ნათლად ითქვა, რომ ეს არ არის ის გზა, რომელიც ხელ შეუწყობს საქართველოს ევროპულ ინტეგრაციასთან.
აქ ძალიან დიდი საფრთხის წინაშე ვაყენებთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მომავალს, იმიტომ რომ ამ სახელმწიფოს თავისი მომავალი, ერთადერთი მომავალი აქვს ევროპულ ოჯახში. დამოუკიდებელი და დემოკრატიული სახელმწიფო არის საქართველოს ერთადერთი მომავალი. სხვა შემთხვევაში ჩვენ ხვდებით იმ გეოპოლიტიკურ ველში, რასაც ჰქვია რუსეთის გავლენის სფეროები და რუსეთის გავლენის სფეროებში ქართულ სახელმწიფოებრიობას მომავალი არ აქვს. ეს მარტივი ჭეშმარიტება ძალიან ადვილად გასაგებია და ეს უნდა გვესმოდეს და უნდა გვესმოდეს რამ ხელა რაღაცას ვაყენებ საფრთხის ქვეშ. ამიტომ ძალიან დიდი პასუხისგებლობა აქვს დღევანდელ დღეს იმ ადამიანებს, ვინც იღებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. ბატონ ჰენგის, ჩვენ ცოტა ხნის წინ ვნახეთ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ანალენა ბერბოკის მხარდამჭერი განცხადება, სადაც წერია: საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი არის ისტორიული შესაძლებლობა, რომლის დასაცავად 10,000-ობით ადამიანი დგას ახლა თბილისის ქუჩებში. მას საფუძვლად უდევს დემოკრატიული, ცოცხალი და კრიტიკული სამოქალაქო საზოგადოება. ხელისუფლების ამოცანა უნებურად არ გადაკეტოს მომავლის გზა. ხელისუფლება ამ ამოცანას არასრულებს. ეს ერთ მნიშვნელოვნად ჩვენ ნახეთ და ეს ყველაფერი ცხადია. რატომ მიდის ხელისუფლება არჩევნებამდე ამ ნაბიჯზე და რატომ ეწავს ის ევროკავშირისკენ სავალ გზას ახლა მისი ხელისუფლების პირობებში, მაშინ როცა იცის, რომ ეს ვაბანკი დიდი ალბათობით მისი მარცხით დასრულდება? ისტორია, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ზუსტად აქ უკვე მნიშვნელობა იმას კი არ აქვს, რატო? არამედ ის თუ რა შედეგი დგება. რა მიზეზითაც არ უნდა დგებოდეს ეს შედეგი, თუმცა მე არ მგონია, რომ ხელისუფლებაში ისეთი გულუბრყვილოები იყვნენ, ვისაც არ ესმით ეს, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, ჯერერთი ამ კანონ პროექტზე ლაპარაკი დაიწყო შარშან და შარშან იძულებულები გახდნენ, რომ გაეწვიათ და იქიდან მოყოლებული, დღევანდელ დღეს ინიცირებიდან მოყოლებული, არ დარჩენილა ჩვენი არცერთი მეგობარი, რომელმაც ეს გაფრთხილება არ მისცა საქართველოს ხელისუფლებას, რომ ნუ გააკეთებთ ისეთ რაღაცას, რაც საწინააღმდეგოა თქვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისათვის. ეხლა ამ ვითარებაში ხო კიდე არ ვიცი რამდენად ისმის მე ხა ჩემი ხმა. ამ ვითარებაში რეალურად არის ის, რომ ჯერჯერობით ეს კანონ პროექტი მიღებული არ არის, კანონად არ არის წეული და უნდა გაკეთდეს მაქსიმალურად ყველაფერი ის არ იქცეს კანონად, იმისათვის რომ კიდე ერთხელ ვამბობ, ის გზა, რომელიც რაზეც საუბრობდა ანალელა ბერბოკი, ეს არის ის, რომ ის ისტორიული შესაძლებლობის კარიბჭე მართლაც გაიღო და მხოლოდ ჩვენზეა დამოკიდებული. გადავდგავთ ნაბიჯს წინ, სადაც არის ძლიერი ქართული სახელმწიფო, თუ გადავდგავთ ნაბიჯს უკან, სადაც არის რუსეთის გავლენის სფეროები და ჩვენ აუცილებლად უნდა გადავდგათ ნაბიჯს წინ, იმიტომ რომ ეს არის პასუხისგებლობა ჩვენი ქვეყნის წინაშე, ჩვენი შვილების წინაშე, ჩვენი შვილების მომავლის წინაშე და ეს არის ის, რაზედაც ოცნებობდნენ თაობები, რომ ენახათ საქართველო დამოუკიდებელი, თავისუფალი, დემოკრატიული და ძლიერი სახელმწიფო. კი ბატონო, ბატონ თენგის, ამ წუთებში ვრცელდება ინფორმაცია, რომ პოლიცია არ ატარებს გენერატორს, ხმის გამძლიერებელს, რომ აქციის მონაწილეებს მიმართონ ორგანიზატორებმა. ყველანაირად ცდილობს ქართული ოცნება ხელი შეუშალოს ამ მშვიდობიან დემონსტრაციას. მიუხედავად იმისა, რომ სულ ცოტა ხნის წინ თავად ირაკლი კობახიძე ამბობდა, რომ დემონსტრანტები ძალადობრივი აქციისთვის ემზადებიანო. რას ნიშნავს ეს ყველაფერი და როგორ შეიძლება დასრულდეს ეს დღეები ვისი გამარჯვებით? აღდგომის კვირა, ვნების კვირა, ახლა მთელს ქვეყანაში ზალა, რომელიც ამბობს, რომ ენა, მამული, სარწმუნოება ჩვენგან უნდა დაიცვას, თვითონ გადადიან ყოველგვარ ზღვარს, როგორც სარწმუნოების დასაცავად, ისე ენისა და მამულის. როგორია თქვენი პოზიცია? რას ეთყოდით ასეთ დროს ხელისუფლებას? ეხლა ნების კვირა რო აი ესეთ ფონზე მიმდინარეობს, ეს უკვე ბევრ ამაზე მეტყველებს, ხო? რა გიწმენაზე პირველ რიგში? გუშინ სრულიად მოულოდნელად დაიწყო დარბევა და ნახეთ, რომ სრულიად უდანაშაულო ადამიანებს ურტყავდნენ. ეხლა დღეს პროგნოზირება იმისა, რომ რას გააკეთებენ ან რას არ გააკეთებენ, ძალიან ძნელია, მაგრამ კიდევ ერთხელ ალბათ რაც ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და პირველი რაც არის, ეს არის უნდა ვემსახუროთ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს და ჩვენი ქვეყნის მომავალს და არა რომელიმე ფუნქციონერს. ანუ ჩვენი ამოცანა
ის კი არ არის, რომ ვიღაცას თავი მოვაწონოთ. ჩვენი ამოცანა არის ის, რომ გავაძლიეროთ ქართული სახელმწიფო. თავი მოვაწონოთ ქართულ სახელმწიფოს და ქართული სახელმწიფო გავხადოთ მოსაწონი ქვეყანა, რომ წლების განმავლობაში იყო ლიდერი ევროინტეგრაციის თვალსაზრისით, ლიდერი ვიყავით აღმოსავლეთ პარტნიორობაში, ლიდერი ვიყავით ნატოს ასპირანტ ქვეყნებთან, ყველა ასპირანტ ქვეყანებთან მართლა ქონდა წინსულა. დღევანდელ დღეს ანერთი მიმართულებით, ან მეორე მიმართულებით სადავა. დღეს როდესაც ქვეყანად ვიქეცით დღეს როდესაც მართ ძალიან ეგზისტენციალური პრობლემა უდგა ჩვენ სახელმწიფოს, ხო, იმის ნაცვლად, რომ ტერიტორიულ მთლიანობაზე ვილაპარაკოთ, იმის ნაცვლად, რომ თავდაცვითი გაძლიერებაზე ვილაპარაკოთ, ნატოს სამიზე ვილაპარაკოთ, რომელიც რამდენიმე თვეში მოდის, რაზე ვილაპარაკოთ ჩვენ პარტნიორებთან, ვადანაშაულებთ რაღაც გლობალურ შეთქმულებაში და აღარც მინდა ეხლა იმ თეორიების გავეორება, რასაც ჩვენ ბოლო პერიოდში ვისმენთ, რომ თურმე მთელი მსოფლიო შეთქმულია, რომ რამენაირად ომში ჩაეთრიო საქართველო. აბსურდულია უბრალოდ. ეს ქვეყანა თუ არსებობს, არსებობს ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერით. ბატონ თენგიზ, ეს შეთქმულების თეორია პრაქტიკულად დაადასტურა და განავითარა ბიძინა ივანიშვილმა 29 აპრილს, ზუსტად იქ, სადაც ახლა თქვენ დგეხართ, სადაც ის მიმართავდა საქართველოს მოსახლეობას და თქვა, რომ გლობალური ომის პარტია მართავს ნატოს, ევროკავშირს, საქართველოს ოპოზიციას და ახლა ცდილობს შეუტიოს ეროვნულ ხელისუფლებას, რომელსაც სწორედ ქართული ოცნება ქვია, როგორც ბიძინა ივანიშვილი ამბობდა. თუ გახსენდებათ რა რომელიმე ქვეყანა დღეს მსოფლიოში, რომელიც არის ევროკავშირის სტატუსის ქვეყნის მატარებელი და იქცევა ისე როგორც ახლა საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება და რითი შეიძლება დასრულდეს ეს ყველაფერი ჩვენი ქვეყნისთვის? იცით, ერთ რამეს ვიტყვი, რომ მე საქართველოს საგარეო პოლიტიკაში ვარ 1992 წლიდან. იქ აი ამ 22 წლის განმავლობაში თუ ამ ქვეყანას რამისთვის მიუღწევია, მიაღწია სწორედ დასავლეთის დაფინანსებით და ძლიერი პოლიტიკური მხარდაჭერით. იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები თუ იქნება ევროკავშირი და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები. დღევანდელ დღეს თუნდაც ის დერეფანი, რითაც ჩვენ ასე თავს ვიწოვებთ, რომ ევროპა-აზიის დამაკავშირებელი გზა და ასე შემდეგ, ვისი დახმარებით არის ეს ყველაფერი გაკეთებული, ხო? შეუძლებელია, როგორ შეიძლება ხალხო სერიოზულად ვილაპარაკოთ იმაზე, რომ თურმე ამდენ მილიარდიან ინვესტიციებს ეს სახელმწიფოები დებენ საქართველოში და იმავდროულად მათ უნდათ თურმე რომ ეს ქვეყანა ჩაითრიონ ომში. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვერ გადაყლაპა რუსეთმა ეს სახელმწიფო, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არსებობენ საქართველოს ძლიერი მეგობრები და ჩვენ თუ ამ მეგობრებს დავკარგავთ, ხო? მაშინ ასეთ შემთხვევაში მომავალი არა გვაქვს და კიდევ ერთი ევროკავშირში დღეს ან ხშირად არის ხოლმე საუბარი, რომ ღირსებით ევროპაში. უღირსოთ ევროპაში არავინ არ შესულა, იმიტომ რომ ევროკავშირი ეს არის ღირსეულების გაერთიანება. და რასაც გვეუბნებიან ზუსტად, რომ იყავით ღირსეულები, ჩვენ მზად ვართ, რომ ამაში დაგეხმაროთ, აშენეთ თქვენი სახელმწიფოებრიობა და ნუ დაანგრევთ თქვენი ხელით. და ჩვენი ამოცანა ზუსტად ესაა, რომ ეს დახმარება გამოვიყენოთ და არ დავაზიანოთ ქართული სახელმწიფოებრიობა. ივანიშვილის გამოსვლა გუშინდელი ნიშნავდა თუ არა პირდაპირ უარს დასავლური კურსისთვის და დღეს უკვე ევროკავშირის გაფართოების მოლაპარაკების წარმომადგენელია თბილისში და ამ შეხვედრაზე არ მივიდა ქართული ოცნება. რას ნიშნავს ეს არადიპლომატიურ ენაზე პირდაპირ რომ აღვიხსნათ, ბატონ თენგიზ? ის, რაზედაც ჩვენ ეხლა ვლაპარაკობთ, ის რა კურსიც თუ გზაც თუ ნაბიჯებით დაგვიანონსა ხელისუფლება, ეს არ არის ის გზა, რომელიც შეგვიყვანს ევროკავშირში. ამაზე ეს ჩემი აზრი კი არ არის ხოლმე. ამაზე გვეუბნებიან ის ადამიანები და ის ქვეყნები, რომლებაც გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. და გვეუბნებიან, რომ ეს ნაბიჯები, რასაც თქვენ ახლა დგავთ, კი არ გაახლოვებთ არამედ გაცშორებთ ევროკავშირისაგან. ეხლა ეს ჩვენზე არის, რომ დაუჯეროთ იმ ადამიანებს თუ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ისმის თქვენი ხმა, ბატონ თენგიზ. დიახ, მე მგონი გაითიშა. არა, მესმის თქვენი ხმა, კარგად განაგძეთ თუ შეგძლიათ. ისმის ჩემი ხმა? მე მესმის თქვენი ხმა, თქვენ თუ გესმით ჩემი. ისმის ჩემი ხმა? ტელეფონი ამოიღეთ, ხო? ტელეფონი, რაზეც დაგიწერეთ? დავუბრუნდებით ბატონ თენგიზ კიდევ ერთხელ. ისმის ჩემი ხმა? მე მესმის თქვენი ხმა, ბატონ თენგიზ, განაგძეთ საუბარი თუ გესმით თქვენ ჩემი. დიახ, მესმის. დიახ, მაშინ გისმენთ ხორადღებით. კი ბატონო, კი ბატონო. აი, ბატონ თენგიზ, მე ეს ჩემ მოსაზრება კი არ არის. დიახ.
მე ერთი ასეთი კითხვა მაქვს ბატონ თენგიზ, თქვენ ალბათ ამ ხნის განმავლობაში, ამ ერთი წლის განმავლობაში არაერთხელ გიფიქრიათ ამაზე. რაში სჭირდება დღეს ქართულ ოცნებას არასამთავრობო სექტორის გაჩერება და ამ დახმარებების შეწყვეტა ჩვენი ქვეყნის მისამართით? ჩვენ ნახეთ, როგორ თქვა ეს მათ უარი სასამართლო რეფორმის საპირწონედ ევროკავშირიდან წამოსულ დახმარებაზე, მაგრამ ის რაც ახლა გადადგა და თქვა ქართულმა ოცნებამ, ეს ნიშნავს სრულიად დასავლეთზე უარის თქმას და ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ ხელისუფლებასთან კონტაქტი შეწყვიტეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რაც ძალიან მალე შეიძლება სახელმწიფოსთვის გადმორიცხულ დახმარებებზეც აისახოს. იცით რა შეასახმე, როდესაც ლაპარაკობთ დასავლეთზე და როდესაც ლაპარაკობთ ევროპულობაზე, ეს ხომ მხოლოდ გეოგრაფიული სივრცე არ არის. აქ არის საუბარი, რომ იმ ტიპის პოლიტიკა ტარდებოდეს ქვეყანაში, რასაც ჩვენ ვეძახით ევროპულ და დასავლურ პოლიტიკას. ეს რას ნიშნავს? როდესაც სახელმწიფო პატივს სცემს საკუთარ მოქალაქეებს, როდესაც დაცულია იმ ქვეყნის სახელმწიფოებრიობა, როდესაც დაცულია მთავარი პრინციპი, რომ სახელმწიფო ანგარიშვალდებულია საკუთარი ხალხის წინაშე, რაც ჩაწერილია ჩვენ კონსტიტუციაში, რომ საქართველოში ხელისუფლების წყარო არის ხალხი და ეს ბატონები და ქალბატონები, რომლებიც დღევანდელ დღეს აი ამ კანონს იღებენ, ანგარიშვალდებულები უნდა იყვნენ ჩვენ წინაშე, ხო? დაცული მოქალაქე, დაცული საზოგადოება უდრის დაცულ სახელმწიფოს. ეს არის ნატოს სტანდარტი. შესაბამისად, თუ ხელს არ უწყობთ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, თუ ხელს არ უწყობთ დემოკრატიის გაძლიერებას, თუ ხელს არ უწყობთ სასამართლო სისტემის გაძლიერებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამითი დასავლური სახელმწიფო ვერ აშენდება და ჩვენი მეგობრები, ამისმეც კი არაფერს არ გვეუბნებიან. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ეს, ასე ვთქვათ, მივიღოთ ეს ინფორმაცია და კრიტიკულად გადავხარშოთ და მართლაც გავაკეთოთ ის ნაბიჯები, რომ გავაძლიეროთ ქართული სახელმწიფო, ან ისევ იმ პოზიციაში ვიდგეთ, რომ გერმანიის კანცლერს უმტკიცოთ, რომ მან არიცის გერმანული სამართალი, ევროკომისრებს უმტკიცოთ, რომ მათ არიციან რა არის ევროპული დირექტივები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ბატონ თენგიზ, უნდა დაგემშვიდობოთ. მე მინდა უბრალოდ ერთი ინფორმაციის სახით მოგაწოდოთ. ანრი ოხანაშვილმა, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ უკვე განაცხადა, რომ პარლამენტი მეორე მოსმენით დღეს უყრის კენჭს რუსულ კანონს. ჩვენ ვუბრუნდებით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას, სადაც ახლა იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ნინა მაჩაბელი, ის აქტივისტებთან ერთად არის და მოვისმენთ ახლა ჩვენ აქტივისტების პოზიციას ანრი ოხანაშვილის განცხადებასთან და ანდელ ანტისაოკუპაციო დემონსტრაციასთან დაკავშირებით. ნინა, გისმენთ ყურადღებით, ვისთან ერთად ხარ ახლა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე? ეხ პირველ რიგში გეტყვით სადვართ, ეს არის პარლამენტის უკანა ტერიტორია ჭიჭინაძისა და ზუბალაშვილების ყვეთა, სადაც არიან როგორც ახალგაზრდები, ასევე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, მათ შორის არიან და ჭარბობენ სტუდენტები. მე ახლა მათთან პირდაპირ ეთერში გადავალ კითხვით. დავით ჩხობაძე იმყოფება ჩვენთან ერთად. დავით, ანრი ოხანაშვილმა ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება, რომ კენჭის დღეს იქნება და მეორე მოსმენით სავარაუდოდ რუსულ კანონს დღეს დაამტკიცებენ. რა სპასუხობთ თქვენ ანრი ოხანაშვილს? აუ, ჩვენ აქ ვართ, მაგრამ აქ არიან სამართალდამცავები, რობოკოპები, კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები და მიგვერეკებიან პარლამენტის ვიდნარი ტერიტორია და რაუ მიგვერეკებიან ქვეყნიდან საერთოდ. უნდა თუ რაუ ისი ყველა კრიტიკულად განწყობილი ადამიანი გავიდეს და რაუ დაარჩნენ თავიანთ კომფორტში და რაუ ჩვენ აქ ვართ და სანამ ეს პესაზმელები აქ არიან, როგორ შეგვეძლება წინააღმდეგობას გაუწევთ? ეს შემილია გითხრათ. სხვა რაუ ვერაფერს. მეორე უკვე კენჭის კრას და მეორე დამტკიცებას რუსულის კანონის ანრი ოხანაშვილის პირადად რას უპასუხო? ანრი ოხანაშვილი შემეც არანაირი წონა არ გააჩნია ამ ადამიანს. ეს არის მონა და 83 ადამიანთან ერთ-ერთი პაიკი, რომელსაც სადას უნდა გადადებე და რასაც უნდა იმას ათქმენები. ამიტომ პასუხი არ ვთქვი საჭიროდ, რომ ანრი ოხანაშვილს, ვინმე ანრი ოხანაშვილს უნდა უპასუხოს რომელიმე აქციის მონაწილე, რადგან აქ ყოფ ადამიანების მოტივაცია ბევრად უფრო დიდია და ქვეყნის სიყვარული, ვიდრე ამ ანტორაში მოთავსებული 83 მონის. მადლობა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტს უსმენდით, ასევე გადავინაცხლებ ამავე უნივერსიტეტის სტუდენტთან. დღეს აპირებენ მეორე მოსმენით უკვე დაამტკიცონ რუსული კანონი. მიიღებენ საკადრის პასუხს. ჩვენ ნახეთ, გუში რაც მოხდა, სრულიად ჩვდობიანი დემონსტრატები როგორ დაარბიეს და ამაზე ყოველთვის კაფიო პასუხი აქვს ქართულ ხალხს და ეხლა ესე იქნება დარწმუნებული ვარ, ნახეთ როგორ ეშინიათ. ჯერ 8 საათის არ არის და უკვე გამოიყვანეს თავისი სპეცრაზმი და ყველაფერი, მაგრამ არც გუშინ არ გვეშინოდა, არც შაშან არ გვეშინოდა, არც დღეს არ გვეშინია და არც მომავალში არ შეგვეშინდება.
იქნება და იმ 93-მა პაიკმა ჯობია თავის დედოფალს და თავის მეფეს მოკითხონ საით გადაადგილებენ ამ ბოლო პერიოდში. ამიტომ იქ შიგნით ვისგანან ყველამ ვიცით რომ არიან მონები, აგვიზგავართ ვარ თავისუფალი ადამიანები, ჩვენ ნახეთ რომ ჩამოდიან რეგიონებიდან სრულიად თვითორგანიზებით და ძალიან დიდი კონტრასტი იქნება 29 აპრილის აქციას ჩამოყვანილ საზოგადოებაში, რომელიც ძალით ჩამოიყვანეს და დღეს თავისინები და თავისუფლების სრულიად ჩამოყვანილ ადამიანებს შორის. საქართველოს გაიმარჯოს, იმიტომ რომ აგვდგავართ ახალგაზრდები და ვიდგებით იქამდე სანამ ჩვენ ქვეყანას დაჭირდება. მადლობა. სტუდენტები აპირებენ აქ დარჩენას საქართველოს. აქ ასეთია მათი მოწოდებები. გიორგი წულაია, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად. რაც მოხდა გუშინ, რაც ნახეთ ახალგაზრდების სცენაზე? აი რა გზავნილი იყო ქართული ოცნების მხრიდან როგორც სტუდენტებისთვის, ასევე სხვა მყოფი ადამიანებისთვის? გუშინ ჩვენ ნახეთ სახეთაკარგული გაბოროტებული და შიშარა ხელისუფლება, რომელიც დაუპირისპირდა ქართულ ხალხს და კონსტიტუციას. თუმცა რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ არ შეგვეშინდება, რამდენჯერაც სადეს დაშლა იმდენჯერ დავბრუნდით და ასე იქნება ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიმრთი ჩვენი ქვეყნისთვის და ამადგან გასხვავებით ჩვენ ჩვენი ქვეყანა გვიყვარს და ყოველთვის ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ საქართველოს საგარეო კურსი არ გახდეს, არ გახდეს ჩრდილოეთი და არ დაუშვათ ამ ქვეყანაში ქვეყნის გარუსებას. ეს არის ჩვენ შორის გასხვავება და ჩვენ ამ ბრძოლაში გვაქვს დიდი წარმატება და დიდი უპირატესობა. არ დაუშვებენ საქართველოს გარუსებას, ახალგაზრდები ასე აფასებენ, როგორც გუშინ, ასევე დღევანდელ მოვლენებს. ჯერ 8 საათიც არ არის პრინციპში, თუმცა უკვე დააწყებულია ყველა დანაყოფის გამოყვანა ფაქტობრივად. აქ ახლა მე გაჩვენებთ კადრში, საპატრულო პოლიცია იმყოფება, მათ უკან არის კრიმინალური პოლიცია, ხოლო პარლამენტის უკან მხარეს 9 აპრილის ქუჩის დასაწყისში დგას უკვე სპეცრაზმი, როგორც მე ვხედავ, სავარაუდოდ არის წყლის ჭავლიც, კი, ნამდვილად ასეა და ახალგაზრდები აპირებენ აქ დარჩენას, რა თქმა უნდა, ისინი არ შეეგუებიან რუსული კანონის მიღებას. ნინა, ძალიან დიდი მადლობა, დაგიბრუნდებით კიდევ არაერთხელ, ფრთხილად იყავით. მე მინდა ახლა ჩვენი ეთერი გავაგრძელო პარტია ახალის წევრთან, თავარი არხის წამყვანთან, ძალიან საინტერესო ახალგაზრდა პოლიტიკოსთან, სანდრო წერეთელთან ერთად. სანდრო, მოგესალმებით, თქვენ არაერთი დღეა უკვე აქციაზე ხართ, რას ელოდებით დღეს ანდრი ოხანაშვილის პირობის შემდეგ, მით უმეტეს, როცა პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე უკვე თქვა, რომ აუცილებლად დღეს მეორე მოსმენით მიიღებენ რუსულ კანონს? გესალმები, მადლობა ჩართვისთვის, მიესალმებით ტელემაყურებელს. ხო, ალბათ არ ვიცი, წინა ჩარჩოში ნახავდით უკვე თუ რამდენი ხალხი არის შეგროვილი რუსთაველის გამზირზე. იმატებს ხალხის რაოდენობა, ვიცით, რომ დღეს რეგიონებიდანაც ჩამოდიან მხარდამჭერები, ასე ვთქვათ, ოპოზიციური მხარის და ამ კანონის მოწინააღმდეგეები და ის ადამიანები, რომელსაც უბრალოდ არ უნდათ რუსეთის პატარა ვერსიაში ცხოვრება. ანდრი ოხანაშვილზე კომენტარის გაკეთება არ ფიქრობ, რომ საერთოდ საინტერესო არის, უბრალოდ ანდრი ოხანაშვილი თვითონ არის, ასე ვთქვათ, ძალიან მანკიარი სისტემის წარმომადგენელი, რომელიც უაპელაციო წრის დეპუტატებს სესიიდან და დღევანდელი კორდონის სიტუაცია, ნახეთ, რომ ჩიტაძის ქუჩა არის მთლიანად გადაკეტილი და პარლამენტის უკანა შესაძლებლობა უკეთ განა როდოკოპები. ჩვენ ხა დაგვითმეს რუსთაველის გამზირი, მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ კონსტიტუციურ ჩარჩოებში ჩვენი პროტესტი, ასე ვთქვათ, ვაჩვენოთ ხელისუფლებას და მაქსიმალურად შევქმნათ დისკომფორტი. ჩვენ გვინდა, რომ დეპუტატებს 93 ადამიანს, რომელმაც ხარი დაუჭირა რუსულ კანონს, თვალებს ჩავხედოთ და ჩვენ გავაკეთოთ ყველაფერს ჩვენ ხელთავსებურ რესურსებში, რომ მოვახერხოთ ეს და მათ შევქმნათ მაქსიმალური დისკომფორტი მაშინ, როდესაც მეორე დაუჭერენ ხარს კანონს, რომელიც ამ საქართველოს ვექტორს ლის რუსეთისკენ. ბატონო, ამ წუთებში ჩვენ ხედავთ ფანჯარაში კადრს და ხედავთ, რომ პარლამენტის სასესიო დარბაზში უკვე მიმდინარეობს რეგისტრაცია, სადაც მეორე მოსმენით უნდა უყარონ კენჭი რუსულ კანონს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს პირდაპირ ეთერში ვთავაზობთ ჩვენს მაყურებელს. კვორუმი არის 76, ესრება 4-105 დეპუტატი. ჩვენ ამ კენჭის ყრას პირდაპირ ეთერში ვხედავთ, 106 დეპუტატი ესწრება და ახლა დაიწყება უკვე კენჭის ყრა. მე გავჩუმდები და მოგასმენინებ. ჩვენ ჯერ კენჭი უნდა უყაროთ ალტერნატიულ წინადადებას, რომელიც ქალბატონმა თეონა ქუბარდიამ წარმოადგინა და ამის შემდეგ უკვე ძირითად კანონს. ანუ შესაბამისად, უმრავლესობისთვის, ოპოზიციისთვის, ვის ხარს უჭერს ქალბატონ თეონასთან
წინადადებას შეგიძლიათ ხარი დაუჭიროთ. უმრავლესობა შესაბამისად ხარი არ დაუჭიროთ. ანუ პირველ საკითხად დგება ქალბატონი თეონას საკითხი. თეონ აკუბარდიას ალტერნატიული წინადადებები საპარლამენტო ფრაქციის ქართული ოცნების საკანონმდებლო ინიციატივის წესით გამოდგენილი საქართველოს კანონპროექტზე უცხოური გავლენის გამშველების შესახებ სათაურზე და ცალკეულ ნორმებზე. ვთხოვ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. უმრავლესობას შეუძლია მხარი არ დაუჭიროს, ოპოზიციას პირიქით შეგიძლია დაუჭიროთ, არც ალტერნატიული. ქალბატონ თეონას არის თანხმებით ოპოზიციაში. ერთი მომხრე 36 წინააღმდეგი ალტერნატიული წინააღმდეგი არის გაზიარებული. და ახლა კანონის პროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ მეორე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს კენჭისყრამ. ყურადღება კოლეგებო. Отхоза сами мохре 23 წინააღმდეგი პროექტ მე რომ მოსმენთ მიღებული. კოლეგებო, დღევანდელი საკითხი ამით ამოწურულია, ხვალ 12-15 წუთი დააგდება ბიუროს სხდომა, შემდეგ პლენარული სხდომა, დღევანდელი სხდომა დახურულია. ჩვენ თვალყურს ვადევნებდით პარლამენტის კენჭისყრას. ისმის თუ არა ჩემი ხმა მითხარით? 83 მონა ისევ დაფიქსირდა პარლამენტის პლენარული სხდომის დაფაზე, სადაც საქართველოს გარუსებას მხარი დაუჭირა საქართველოს ქართული გვარის მქონი 85, როგორც ახლა მეუბნებიან, 85 მომხრე ყავს რუსულ კანონს საქართველოს პარლამენტში. ძალიან ნიშანდობლივი იყო ეს კენჭისყრა, როცა პირველი რუსული კანონის კენჭისყრამდე კენჭი უყარეს თეონა აქუბარდიას ალტერნატიულ წინადადებას, სადაც შალვა პაპუაშვილი არენდო უმრავლესობის წევრებს რომ არ შეშლოდა და ორჯერ გააფრთხილა ისინი, რომ მხარი არ დაეჭირათ თეონა აქუბარდიას ალტერნატიული კანონ პროექტისთვის. აი ასეთი დემოკრატიაა ქართულ ოცნებაში, ასეთი დემოკრატიაა ჩვენს ქვეყანაში, ერთმანეთსაც კი არენდობიან ქართული ოცნების წევრები. დაფიქსირდა ტაბლოზე 85 გამყიდველი და საქართველოს გარუსებას, რუსიფიკაციას, რუსულ კანონს 85-მა უმრავლესობის წევრმა დღეს კლავ დაუჭირა მხარი რუსულ კანონს მეორე მოსმენით. დარჩენილია მხოლოდ ტექნიკური პროცედურა, ასე ქვია მესამე მოსმენას როგორც წესი, და არაფერი აღარ დარჩა მესამე მოსმენამდე და რუსული კანონის კანონ პროექტის კანონად ქცევამდე. ვუბრუნდებით სანდრო წერეთელს. დარახდება ახლა პარლამენტის წინ, ჩვენ გვაჩვენებენ კადრს ჩემი პროდიუსერები და უნდა ვნახოთ რა ხდება საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მოსახლეობას იქ შეკრებილ დემონსტრანტებს ექნებათ თავისი რეაქცია. არ დაიწყეთ შღალაც. ერთი საათით ადრე ირაკლი კობახიძემ დაანონსა სასტიკი მოპყრობა ჩვენი მოქალაქეებთან მიმართებაში, იმიტომ რომ მან ტყუილები ილაპარაკა და მან დახატა რევოლუციური სცენარი, რომელიც არ არსებობს. გარეთ მყოფი თითოეული ადამიანი არის ამ ქვეყნის სადარაჯოზე, ევროპული არჩევანის სადარაჯოზე. ამიტომ რომელიმე მათგანს რამე რომ დაემართოს დღეს პერსონალურად ირაკლი კობახიძე და ეს 83 ადამიანი აგებს პასუხს. ახალგაზრდებს კიდე მიუმართავ. იყავით მედგრად, შვიდობიანად და მტკიცეთ. მიუხედავად ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების გაფრთხილებისა, რომ საქართველო თუ ამ კანონს ხელისუფლება დაუჭერდა ხარს, ვეღარ გახდებოდა ევროკავშირის წევრი და დღეს კობახიძე სწორედ ევროკავშირის წარმომადგენლობასთან ჰქონდა შეხვედრა. მიუხედავად ამ კატეგორიული გაფრთხილებისა, დღეს 83 ადამიანმა ამ დარბაზში ხელი მოაწერა საქართველოს კონსტიტუციის წვლილებას. გეოპოლიტიკური არჩევანი ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა რუსეთის სასარგებლოდ. მაგრამ ხალხი თქვენ, ვინც ახლა გარეთ გახართ, თითოეული თქვენთაგანი, ჩვენი შვილები, ყველა გარეთ არის, ჩვენი ოჯახები, თითოეული თქვენთაგანი გეოპოლიტიკური არჩევანი არის ევროპა.
ამიტომ მე გთხოვთ ყველას, ეხლა არ არის ტელევიზორებთან ჯდომის დრო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ერთად შევიკრიბოთ და ძალიან სწორი კატეგორიული ხისტი პასუხი გავცეთ ხელისუფლებას ამ სამარცხვინო საქციელზე, როცა აი ამ კენჭისყრის შემდეგ ეხლა იძულებულები იქნებიან, რომ სპეცნაზის საშუალებით გაიპარონ ყველა საქართველოს პარლამენტის შენობიდან და კიდევ მიმართავ პოლიციას, შინაგან საქმეთა მინისტრ გომელაურს, მიმართავ თითოეულ პოლიციელს, მიმართავ ირაკლი კობახიძეს. ბეწვი არ ჩამოუვარდეთ ჩვენ შვილებს, თავი დაანებეთ ჩვენ შვილებს. Ну გაქვთ ჩვენ შვილებთან, ახალგაზრდებთან, ქალებთან, გოგოებთან დიდი გული ნიღბიანი სპეცრაზმელების მეშვეობით. არავის ბეწვი არ ჩამოუვარდეს და არავის არ დააკაროს თითი. ივანიშვილმა გადაწყვიტა მთელი ჩვენი ქვეყნის საქართველოს კრემლის წუმპეში ჩატოვება. ყველა ვინც ახლა გამოვა საპროტესტო აქციაზე, ყველა ვინც შეუერთდება აქციას, იბრძვის იმისთვის, რომ საქართველო იხსნას ამ წუმპისგან. იბრძვის იმისთვის, რომ დააბრუნოს კონსტიტუციური წესრიგი ქვეყანაში. იმისთვის, რომ საქართველოს არ დაკარგოს ევროპული მომავალი. ამიტომაც ახლა, როგორც არასდროს, როგორც არცერთი აქციის დროს, აუცილებელია მშვიდობიანი, მაგრამ მტკიცე პროტესტი იმისთვის, რომ ამ შავრაზმულმა დაჯგუფებამ ვერ გაიტანოს საბოლოოდ თავისი. ჩვენ უნდა შევძლოთ საქართველოს დაბრუნება სწორ ეროვნულ ევროპულ სავალ გზაზე. ეს შესაძლებელია ჩვენი ერთობით, მტკიცე ერთობით, დაუღალავი ერთობით. მიმართავ ძალოვან უწყებებს. Ну აღმართავთ ხელს საკუთარ მოქალაქეებზე, თქვენ ფიცი გაქვთ დადებული სამშობლოს წინაშე. და ამ სამშობლოს ქვია საქართველო და არა რუსეთი. როდესაც თქვენ იცავთ რუსულ კანონს, თქვენ სახე გაქვთ დაფარული ნიღბებით. მოგმართავთ თხოვნით. Ну გააკეთებთ ისე, რომ ამ ნიღბებს რომ მოიხსნით საკუთარ შვილებს, საკუთარ ოჯახის წევრებს, ვეღარ ჩახედოთ თვალებში. საქართველო გაიმარჯვებს. გაქვთ შესაძლებლობა და შანსი, რომ გადმოხვიდეთ ხალხის მხარეს და იყოთ ამ გამარჯვების თანამონაწილე. ჰო, ესე იგი რაღაც განმეორდა და საერთოდ ჩვენ ვიღებთ მოცემულობა, სადაც საქართველოს პარლამენტი იღებს რუსულ კანონს, მაში როდესაც ოკუპირებულ აფხაზეთის ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული პარლამენტის წევრები, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები, ესე ვთქვათ, ეწინააღმდეგებიან რუსული კანონის მიღებას, რომელიც ორი თვით ადრე დაინიცირდა ოკუპირებულ აფხაზეთში. რუსული კანონი 7 თებერვალს ეგრეთ წოდებულმა მთავრობამ დაინიცირა და სამარცხვინოა, როდესაც ჩვენ ხიდებს ვაბამდით, ყოველთვის ვცდილობდით, რომ ჩვენი განვითარებით, ჩვენი წესით, ჩვენი ევროპული მომავლით მშვიდობიანი დეოკუპაციისკენ გაგვეხსნა გზა და ჩვენი აფხაზი თანამოქალაქეები, თანამოძმეები, მეგობრები, ოჯახის წევრები ჩვენს, ასე ვთქვათ, ჩვენსკენ მოგვეახლოვებინა. ამის ნაცვლად ისინი დღეს უყურებენ საქართველოს ფართოდ გახერილი თვალებით რასიზამ საქართველოს რუსულ კანონთან და ჩვენი დეპუტატები ქართული ოცნებიდან უჭერენ მხარს რუსულ კანონს, მაშინ როდესაც ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პარლამენტი ეწინააღმდეგება ამის მიღებას. აი ეს არის სამარცხვინო, ეს არის ღალატობრივი აქტი, რომელიც მთელი ერთიანი საქართველოს ტერიტორიაზე ამყარებს რუსულ ოკუპაციას. ჩვენ ახლა ვხედავთ პარლამენტის შიდა ეზოს, საიდანაც გადიან
პარლამენტის წევრების 83 დეპუტატი, რომელმაც დაუჭირა მხარი რუსულ კანონს და საქართველოს გარუსების პროცესს ჩვენს ქვეყანაში, საქართველოს სახელმწიფოებრიობის დაკარგვას დაუჭირა მხარი სწორედ იმ ადამიანებმა, რომლებიც ახლა ხედან ძვირად ღირებულ მანქანებში და ტოვებენ საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს. გარეთ კი ხედავთ დემონსტრანტებს, რომლებიც არიან აირწინაღებით, იმიტომ რომ ელოდებიან რუსეთის მხარდამჭერი დეპუტატების მიერ ბრძანების მიმცემი პოლიციელების დარბევას, შეიძლება ასე ვთქვათ. 83 დეპუტატი 23-ის წინააღმდეგ საქართველოს პარლამენტმა მეორე მოსმენით მხარი დაუჭირა რუსულ კანონს სულ რამდენიმე წუთის წინ. ასე რატომ ხარ ცუმად? თქვი საქართველოს რუსეთი. ახალგაზრდა ახალგაზრდები შედიან კომუნიკაციაში სპეც დანიშნულების რაზმებთან. ისინი ესაუბრებიან მათ და თხოვენ პასუხს, აირჩიონ საქართველოს თუ რუსეთი. დღეს ნახეთ, რომ გაცილებით ადრე გამოიყვანა ხელისუფლება ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები, რომ პარლამენტის გასასვლელები გაეთავისუფლებინათ. არ განმეორებულიყო გუშინდელი შემთხვევა, როცა დემონსტრანტებმა პიკეტირება მოახდინეს პარლამენტის გასასვლელების და ქართული ოცნების დეპუტატებს ცოტა უფრო დიდი ხნით მოუწიათ საკანონმდებლო ორგანოში დარჩენა, ვიდრე ამას გეგმავდნენ გუშინ იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის მოსმენის შემდეგ. დღეს კი უკვე რუსული კანონის მეორედ მოსმენა უკვე მიღებულია. რუსული კანონის მესამედ მოსმენამდე და კანონ პროექტის კანონის ძალად ქცევამდე სულ რამდენიმე დღე დარჩა და ალბათ ესეც ძალიან მალე დასრულდება. ხედავთ პარლამენტის პიკეტს, ხედავთ დემონსტრანტებს, ახალგაზრდებს, რომლებიც არიან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და ძალოვანი სტრუქტურის კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლებს. დია მამისაიშვილს ვშთავთ ახლა ჩიტაძის ქუჩიდან. ჩიტაძის ქუჩაზე ვიმყოფებით. აქ მომიტინგეებმა უკვე გაიგეს, რომ მეორე მოსმენით რუსული კანონ პროექტი არის მიღებული, რასაც მოყვა პროტესტი და შეძახილები. ნელ-ნელა ხალხის რაოდენობა უკვე იმატებს ჩიტაძის ქუჩისკენ. ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე, ისინიც ამოდიან ჩიტაძის ქუჩისკენ იმ ტერიტორიისკენ, სადაც მათ შეუძლიათ გადაადგილება. რაც შეეხება სამართალდამცველებს, ისინი რამდენიმე რიგად არიან განლაგებული, ხედავთ ამასაც პირდაპირ ეთერში, ხოლო ამ ცოცხალ ჯაჭვს მიღმა, პოლიციის და სპეცრაზმის მიღმა, ქართული ოცნების წევრები ტოვებენ პარლამენტის შენობას, რადგან მეორე მოსმენით კანონ პროექტი არის მიღებული, თუმცა აქ ხალხი ბრაზით შეხვდა კანონ პროექტის მიღებას და ჩვენ მოვისმინეთ არაერთი მსგავსი შეძახილი, რომ არავინაპირებს უკან დახევას და რომ ბრძოლა იქნება ბოლომდე, რადგან რუსული კანონი ჩვენს ქვეყანაში არ იქნება მიღებული. ამიტომ ნელ-ნელა უკვე იმატებს იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც მოდიან ჩიტაძისკენ, მოდიან საყვირებით, სასტუენებით, პერიოდულად აქ ისმის შეძახილები, რუსებო, მონებო და ბუნებრივი. ამ შეძახილების მთავარი ადრესატი არის ქართული ოცნება, რომელმაც ყველას იზოლირების ფონზე მიიღო რუსული კანონი. დღეს ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ ყველას ეკრძალებოდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე გადასვლა კენჭისყრის დაწყებამდე დაახლოებით 1 საათით ადრე. მთლიანად მოასუფთავეს ჩიტაძის, ჭიჭინაძის ქუჩები, პარლამენტის უკანა შესასვლელი. ოპოზიციონერ დეპუტატებსაც კი არ უშვებდნენ საკანონმდებლო ორგანოში, სხვადასხვა ხელოვნურ ბარიერებს უქმნიდნენ და სპეცრაზმით გატენილ შენობაში მიიღო ხელისუფლებამ რუსული კანონი. თუ ასეთი ეროვნული და კარგი კანონია, ხელისუფლებას არ უნდა სჭირდებოდეს სპეცრაზმი, რომელიც მას დაიცავს და გესმით შეძახილები არა რუსულ კანონს, საქართველოსა და ევროკავშირის დროშები, რომ ვაჩვენოთ, რომ ჩიტაძის ქუჩაზე ხალხის ნაკადი ნელ-ნელა იზრდება, აქ ამოდიან აქციის მონაწილეები, რომლებიც აპირებენ, რომ აქ დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია, აქ ეცადონ მათ შორის სამართალდამცველებთან გასაუბრებას, იმიტომ რომ დღეს მთელი დღეა მოქალაქეები თხოვენ შინაგან საქმე და სამინისტროს, რომ ნუ გამოაყენებინებენ ბიძინა ივანიშვილს თავს რუსეთის სასარგებლოდ, ხელი აიღონ უკანონო ბრძანებას და დაიჭირონ ქართველი ხალხის მხარე, იმიტომ რომ ჩვენი ევროპული მომავალი ყველასია, მათ შორის პოლიციის და ყველა სახელმწიფო უწყების წარმომადგენლის.
გეცმით თქვენ მონებო შეძახილი სასწვენების ხმა საკვირები და ხალხი რომელიც მოდის ჩიტაძის ქუჩისკენ ბანერებსაც ხედავთ ახლა და ხმის გამაძლიერებლით მიმართავენ აქციის მონაწილეები მოუწოდებენ სამართალდამცველებს რომ გაათავისუფლონ გზა რომ აქციის მონაწილეებმა გადაინაცვლონ ზემოთ ჩიტაძის ქუჩისკენ თუმცა რამდენად მიიღებს ამ გადაწყვეტილებას შინაგან საქმეთა სამინისტრო რასაკვირველია ამ კითხვაზე პასუხი არის ის რომ ჯერჯერობით გომელაურის უწყება არის ქართული ოცნების სამსახურში და ყველანაირ ბრძანებას ისინი აწერენ ხელს მაგრამ აგრძელებენ სტუდენტები მიმართვას გაგვატარეთ პოლიციელებო სწორედ ასე მიმართავენ სამართალდამცველებს პოლიციელები ერთმანეთში თათბირობენ არ ვიცით რაზე მაგრამ გამოჩნდება ხოლმე ისინი სპონტანურად და მოულოდნელად იწყებენ მოქმედებებს წინარიგში ისევ არის მაყურებელმა რომ კარგად დაღიქვას წინარიგში კრიმინალური პოლიცია მათ უკან უკვე არიან რობოკოპები და სპეცტექნიკა გაგვატარე გესმით ახლა თქვენ აქციის მონაწილეების სკანდირებენ ჩიტაძის ქუჩა ახლა არის სრულად დაცარიელებული იქიდან აბსოლუტურად ყველა გამოგვიშვეს და ეს ტერიტორია მთლიანად ძალოვნებმა დაიკავეს. ქართული ოცნება უკვე ტოვებს პარლამენტის შენობას. არ ვიცი ახლა კადრში აქედან რამდენად გამოჩნდება, იმიტომ რომ ჩვენ ჩიტაძის ქუჩის დასაწყისში გამოგვიშვეს და აგვიკრძალეს ზემოთ გადაადგილება. ავტომობილებით ტოვებენ პარლამენტს და გარშემო არიან სპეცრაზმის ალყაში იმ პოლიციის, რომელიც მათ სიმშვიდეზე ზრუნავს. რაც არის უფრო მნიშვნელოვანი, ხალხის რაოდენობა იზრდება რუსთაველის გამზირზე. დღეს რეგიონებიდანაც შეუერთდნენ პროტესტს და რეგიონებიდანაც ჩამოვიდნენ. აი ხედავთ, საყვირებით დგანან აქციის მონაწილეები, ჟურნალისტები, ჩემი კოლეგები, სამართალდამცველების პირისპირ და თხოვენ მათ, რომ გაატარონ გზა, გაუთავისუფლონ, რომ შევიდნენ, ავიდნენ ჩიტაძის ქუჩაზე. ასეთი ახლა ვითარება. ძალიან დიდი მადლობა, დაგიბრუნდებით კიდევ არაერთხელ. მე მინდა ვთხოვო პროდიუსერს გვაჩვენოს ახლა რა ხდება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. სანდრო წერეთელთან საუბრობდით, გვაქვს თუ არა სანდროსთან გაგრძელების არა, როგორც მეუბნებიან ნათია ტრაპაიძეს თავთ ისევ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან. ნათია, გისმენთ სათხარც თქვენ ახლა და რა ხდება შენ ცირკული? ის ქუჩაზე ამ დროისთვის შეიძლება რომ ვთქვათ რომ სიტუაცია მშვიდია მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი სამართალდამცველი ამ ტერიტორიაზე მობილიზებული ისევე როგორც გუში დღესაც პოლიციას აქვს გაკეთებული კორდონი ორმხრივად წინარიგში დგანან პოლიციელები ანუ ის სამართალდამცველები რომლებსაც კეპებზეც და ჟილეტებზეც არის აწერია პოლიცია და მათ უკან არის უკვე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის სამართალდამცავების ეგრეთ წოდებული რობოკოპების კორდონი ეს ყველაფერი დღესაც კეთდება დიდი ალბათობით იმისთვის რომ გასასვლელი თავისუფლად ისარგებლონ ქართული ოცნების დეპუტატებმა და პარლამენტის შენობა დატოვონ შვიდად. ცოტა ხნის წინ გაკეთდა აქაც განცხადება და მაყურებელმაც იცის რომ უკვე დასრულდა პლენარული სხდომა საკანონმდებლო ორგანოში კეჭი მეორე თუყარეს უკვე რუსულ კანონს და მეორე მოსმენით მიიღეს ქართული ოცნების დეპუტატებმა სადავო კანონი რომლის მიმართაც პროტესტი და პრეტენზია აქვს საქართველოს მოსახლეობის მაოდ დიდ ნაწილს და რომის გამოც უკვე მერამდენე კვირა დედაქალაქის ქუჩები და დედაქალაქის მთავარი გამზირი პროტესტის ეპიცენტრად არის ქცეული. დღესაც აქციაზე ალბათ კადრებში შეხედავთ კარგად ძალიან ბევრი ადამიანია მოსული მიუხედავად იმ სისასტიკისა რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფებმა მოქალაქეების და მომიტინგეების წინააღმდეგ გუშინ გამოიჩინეს. ახალგაზრდები დღესაც არიან დროშებით ტრანსპარანტებით სასტუენებით მოსულები ასევე აქვს ეკიპირება და ამით ეუბნებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ მათ არეშინიათ. დღის განმავლობაში ანუ მას შემდეგ რაც ჩადგა უკვე პოლიცია პარლამენტის უკან ერთ-ერთი შესასვლელის ჭიშკართან მოქალაქეებს ჰქონდათ მცდელობა უბრალოდ რომ კომუნიკაციაში შესულიყვნენ პოლიციელებთან მაგრამ მიიღეს პასუხები რატომ იქცევიან ასე აგრესიულად მშვიდობიანი მომიტინგეების უკანონო ბრძანებას, რომლის მთავარი მიზანი იყო ზიანი მიაყენა
გამოიყენებინა საკუთარი მოქალაქეებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა პასუხი ვერ მიიღეს პოლიციელებისგან. შეიძლება ითქვას, რომ საკუთარ თავთან საუბრობდნენ ეს ადამიანები. ხედავთ ალბათ, რომ ბევრი მომიტინგია უკვე ამ ქუჩაზე მოსული, რადგან ყველას მოლოდინი აქვს, რომ თუ რამე იქნება დღეს და სცენარი ისევ ძალადობრივად განვითარდება, მაშინ საწყისი იქნება სწორედ ჩიტაძის ახლანდელი 9 აპრილის ქუჩა და შესაბამისად მობილიზება ძირითადი არის ხოლმე სწორედ ამ ქუჩაზე. ჩვენ არ ვიცი, გავესაუბროთ აქციის მონაწილეებს. შეიძლება, არ შეიძლება. უკაცრავად შეიძლება რომ ხართ მოსული, ხართ წინაშე, არ გაქვს შიში, რომ შესაძლოა ისე ძალადობრივი სცენარი იყოს შიში. არა. საერთოდ ერთი შიშის გრძნობა არ ამა. გასველოდებით, რომ ჩვენი აზრის გაითვალისინოს ჩვენმა მთავრობამ. თუ ქვია ამ მთავრობას ჩვენი აზრი, ხალხის აზრი, რომ ჩუმად თურმე რასაც ქვია დაუკანონებიათ მეორედ მოსმენაზე და ხალხის აზრს არ ითვალისწინებენ. აი ამის გულობიზა ვართ, რომ ჩვენი აზრის გაიგო, ჩვენი ხმა გვინდა მივაწვდინოთ ამას. ესმით ახლა როგორ გიგო? ესმით, მაგრამ იყრუებენ თავს. ესმით, მაგრამ იყრუებენ თავს. ჩვენ არასდროს დავიღლებით. დიდი მადლობა. უკაცრავად თუ როგორ გამატაროთ? უკაცრავად შეგეძლოთ რა თავარი საქმე? ეს ხომ არ ხდია შიში მოსვლისა. არ ხდა შიში მოსვლისა და თავარი საქმელი რაც მაქვს არის რომ იმედია მალე ეს ყველაფერი დამთავრდება და პოლის მოსწავლეთ. კი. შობლებმა იციან რა? კი, იციან. იმოქმედა თუ არა თქვენს მოტივაციაზე გუშინ გამაღამა? შემთხვევაში აქ ვიდგებით იქამდე სანამ უკან არ წაიღებენ რუსულ კანონს, ჩვენ არ ვაპირებთ დაშლას და ბოლომდე მივიყვანთ ამ ბრძოლას რაც დავისხათ. ასეთია ამ დროისთვის განწყობა და ვითარება ჩიტაძის ქუჩაზე. ხედავთ ალბათ რომ არიან ძირითადად ახალგაზრდები ამ ტერიტორიაზე შეკრებილები, თუმცა რა თქმა უნდა ეს იმას არ გამორიცხავს, რომ თითქმის მშობლები ან მშობლების ასაკის ადამიანები არ დგანან ამ დროისთვის აქ. მომიტინგეები სკანდირებენ საქართველოს და გესმით. დაგიბრუნდებით, მაგრამ ახლა უნდა გადავიდეთ ქეთაცის გიშულთან, რომელიც ასევე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზეა. მთელი პარლამენტი არის დემონსტრანტების გარემოცვაში, დაპიკეტირებულია ძალოვანი სტრუქტურების მიერ. სად არის ახლა ქეთა და რა ხდება მის ირგვლივ? მოგვიყვება ის თავად. კეთია, ჩვენ ვიმყოფებით ჭიჭინაძის ქუჩის კუთხეში, ბოლოში და პარლამენტის უკანა შესასვლელის კუთხეს ხედავთ ჭიჭინაძის მხრიდან. ძალიან ბევრი ადამიანი აქ შეკრებილი, ქამოდან რუსთაველის გამზირიდან ამოვიდნენ აქეთ და აქ იმყოფებიან. პარლამენტის უკანა შესასვლელი კი შესასვლელთან კი დგას შინაგანსაქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები. აი ხედავთ ახლა თქვენს კადრში, უკანა შესასვლელთან არაძლევენ აქციის მონაწილეებს გადასვლის შესაძლებლობას. ნახეთ როგორ გამოიყვანეს იქიდან ეს ადამიანები და შეგროვდნენ აქ ჭიჭინაძის და ტიჭინაძის და ზუბალაშვილის ქუჩაზე, რომ ბევრი ადამიანია ქვემოდანაც ჯერ კიდევ ამოდიან. ოპერატორი თხოვრო დარჩეს აქ სადაც არის, მე ჩავალ და ოდნავ ქვემოთ და ხალხს გავესაუბრები პირდაპირ ეთერში, მათ კომენტარებს მოგესმენინებთ. გამარჯობა. მეორე მოსმენით მიიღეს ეს კანონპროექტი, რუსული კანონპროექტი. თქვენი სათქმელი რა არის? აი ერთებასთან დაკავშირებით, აი რაღა უნდა ვთქვათ? ანუ ყოველგვარ შეურაცხყოფაც ხდება ეს ყველაფერი, რასაც ჩვენს მიმართ აკეთებენ და ჩვენ ამას არ შევარჩენთ და არ ვაპატიებთ. მადლობა. არაპირებენ ეს ადამიანები დანებებას, აქ დგას ყველა, არ მიდიან უკან. თქვენ
ჩვენც გვითხარით რამდენიმე სიტყვით, აი ამ პროტესტის მიუხედავად, გუშინდელი ღამის მიუხედავად, დღეს მეორე მოსმენით მიიღეს ეს კანონპროექტი. რას ნიშნავს ქართულესტების ხელისუფლების მხრიდან ეს უმედება? ეგ ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ხალხს პატივს არცემენ, არ უყვართ თავიანთი ადამიანები, ვინც არ ვიცი ზოგ მომიჩია ალბათ ვინც ადგას, მე ხპირადად არ მომიჩევია, იმიტომ რომ მაგ დროს არ ვიყავი, საერთოდ პატარა ვიყავი და ეგ იმას ნიშნავს, რომ ზოგადად არ უყვართ საქართველოს და არიან რუსეთისკენ რა და ეგ პირდაპირ არის პასუხი ყველაფერზე რა. აქ არავი არანაირი კითხვა აღარ ისმის ხვანა. აი პირდაპირ ესენი არიან რუსეთუმე ხელისუფლება და იმედია რომ მალე აღარ იქნება ჩვენ სათავეში და იქნება ხალხის თავისუფალი აზრი საქართველოსში ყველაზე მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა, უსმენთ თქვენ ახალგაზრდების კომენტარებს, სტუდენტები აი ასეთი ასე ვთქვათ შემართებით ხვდებიან. აუ ცოტა აქეთ რო გამოიწიოთ ხო? მადლობა ოპერატორს კადრი რო კონდეს. აქ ხედავ ახალგაზრდებს, ლევან სანიკიძე არის, ლევან ცოტა აქეთ რო გამოიწიე, მეტრო ოპერატორი ზემოთ დგას. ლევან, იმის მიუხედავად რომ გუშინდელი ღამე ვნახეთ დღეს ადამიანების პროტესტიც, ქართულმა ოცნება მიიღო რუსული კანონი მეორე მოსმენით. რას ნიშნავს ეს ყველაფერი მათი მხრიდან? ეს არის პასუხი ახალგაზრდების პროტესტს? რა თქმა უნდა, ეს არის მათი პასუხი, ესენი არიან შეგნებული მოღალატეები. მოღალატეებთან ზედმეტ საუბარსაც არავითარი აზრი არ აქვს, ეს არის გამოცხადებული ღალატის ქრონიკა, რომელსაც ყავს 83 შემსრულებელი, მაგრამ აი გუშინ აი არაჩვეულებრივი სლოგანი დაიბადა ჩვენთან აქციაზე, რომ საქართველოს ეს არის 300 არაგველის ქვეყანა და არა 83 გველის ქვეყანა, რომელიც ანგრევს ჩვენ ევროპულ მომავალს და აქ ვიდგებით იქამდე, სანამ არ დავარწმუნებთ ჩვენს ყველა თანამოქალაქეს, რომ ამ ბრძოლას აქვს აზრი და ამ ომში ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. საქართველოში რუსების გამარჯვების ადგილი არ არის. დიდი მადლობა. უსმენით აქციის მონაწილეების კომენტარებს. მე ხო ზევიდან ავა ოპერატორთან და აქედან დანახებ, რა ხდება? შეძახილები ისმის, სკანდირებენ საქართველოს აქციის მონაწილეები. როგორც მოისმინეთ, არაპირებენ გასვლას და არც გაუყვირდათ ის, რომ ქართულმა ოცნება მეორე მოსმენით მიიღო. ეს რუსული კანონი ელოდებოდნენ ამას მართველი პარტიისგან, იმიტომ რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო წლების განმავლობაში ყველა ხედავს და ხედავდა ქართული ოცნების რუსულ პოლიტიკას. შესაბამისად, ახლა უკვე ამ ყველაფერს ღიად აკეთებენ, ღიად ამბობენ, რომ ის მათ არ სურთ ევროკავშირი, ევროპული ოჯახის წევრობა და სწორედ ამიტომ ეს ადამიანები ამბობენ აქციის მონაწილეები უკვე რამდენი დღეა, რომ აქ აღარ არის საუბარი მხოლოდ რუსულ კანონზე. აქ საუბარია იმაზე, რომ ქართული ოცნება არის რუსული ინტერესების გამტარი ხელისუფლება, გამტარებელი ხელისუფლება და შესაბამისად არ უნდა იყოს ხელისუფლებაში ბიძინა ივანიშვილის გუნდი. აი აქ როგორც გითხარით, პარლამენტის უკანა შესასვლელი მთლიანად დაკავებული აქვს შინაგან საქმეთა და სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფს, როგორც გუშინ იყო ზუსტად ისე ეს ადამიანები გადმოწიეს ჭიჭინაძის და ზუბალაშვილების ქუჩების მხარეს და აქ დგანან აქციის მონაწილეები. ჭიჭინაძე მთლიანად გავსებულია და რუსთაველის გამზირიც. რა თქმა უნდა, ადამიანები არაპირებენ გასვლას და აპირებენ, რომ პროტესტი ბოლომდე გამოხატონ. დაანანსა რეპრესიები და დღეს ჩვენ გამოვხატავთ ქართველი ხალხის ნებას, ასე რომ ძალიან კონკრეტულად ახლა პირველი სკოლის მხარეს დაელოდეთ, რომ დაინახავთ პირველი სკოლის მხარეს ლაკა ხოშტარიას, ჩვენს შეუპოვარ ქალებს და სოფო ჯაფარიძეს დაინახავთ და გავყვებით მათ. ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ თბილისში, ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ თაწმინდაზე, ჩვენ უნდა გამოვხატოთ აი აქ ამ უბანში ჩვენი თავისუფალი მანიფესტაციით ჩვენი ნება. მე დავდგები მოსწავლე ახალგაზრდობის წინ, დაგელოდებით თქვენ და ჩვენ დავიწყებთ ერთად არაძალადობრივ მოძრაობას თბილისის ქუჩებში.
მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვიცავთ საქართველოს წარსულს, აწმყოს და მომავალს. ჩვენ ვიცავთ იმ სიკეთებს, რომელიც ეკუთვნის ქართველ ხალხს, რომელიც გვეკუთვნის ჩვენ და ჩვენ ვიცავთ კონსტიტუციას. ასე რომ ველოდებით ერთ ხაზად წყობრად მოწესრიგებულად დავიძრებით ერთი ნაკადი მიდის პირველი გიმნაზიისკენ და გიმნაზიიდან მეორე ნაკადი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლიდან. ესეც მნიშვნელოვანია, ეს არის ორი კერა, ჩვენი ახალგაზრდობის გამზდელი ორი კერა. აი ამ კერასთან ვიკრიბებით, რომ დავიცვათ ჩვენი მომავალი. ჩვენი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენ მოვისმინეთ აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორის პოეტ რატი ამაღლობელის მოწოდება შეკრებილი დემონსტრანტების მიმართ. ასევე დაძრულია სტუდენტთა ჯგუფები ბათუმიდან, ქუთაისიდან, გორიდან და სუმალე აქ იქნებიან. ჩვენ დავანახებთ მტერს, რა ვართ ერთნი და ძლიერნი. დილია პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია, ახალგაზრდები არიან პარლამენტის წინ, პარლამენტის გვერდით შესასვლელებთან, ელოდებიან ასევე ანტისაოკუპაციო დემონსტრაციის მონაწილეებს რეგიონებიდან, ზუგდიდიდან, ქუთაისიდან, ბათუმიდან, გორიდან, თელავიდან, საქართველოს ყველა რეგიონიდან მოდიან ადამიანები, რომ შეუერთდნენ ამ ძალიან გულწრფელ, ძალიან ამაღელვებელ, ძალიან მნიშვნელოვან გარდამტეხ ეტაპს და ეპოქას საქართველოს ისტორიაში. მე მინდა იმ 83 მოღალატის გვარი კიდევ ერთხელ წავუკითხო ჩვენს მაყურებლებს, რომლებმაც სულ რამდენიმე წუთის წინ რუსულ კანონს მეორე მოსმენით დაუჭირეს მხარი. გვაქვს ასევე მათი გრაფიკული გამოსახულებაც და ვიწყებ ამ გვარების, ამ მოღალატე ქართველების გვარების და ვინაობის სახელების წაკითხვას. ეს არის ბარბენაშვილი გიორგი, ბენაშვილი გია, ირაკლი დაჩი ბერაია, ბერიძე რიმა, ბითაძე მაია,
Volkvadze Anzor, Volkvadze Eliso, Bochorishvili Maka, Gotsiridze Elguja, Davituliani Beka, Dalakishvili Aleksandre, Dargali Zaur, Daseni Isko, Dugladze Zal, Enukidze Autandil, Enukidze Gocha, Gia Volski, Irma Zavradashvili, Zarkua Irakli, Archil Talakwadze, Edisher Toloraya, Rati Ionatamashvili, Khidon Injia, David Kacharala, Lado Kakhadze, Georgi Kakhiani, Kakhi Kakhishvili, Paata Kvizhinadze, Baia Kvitsiani, Irakli Kirtskhalia, Sumbar Kiguiani, Levan Kobiashvili, Samar Tskhvino Levan Kobiashvili, Ruslan Koncelidze, Reslan Koncelidze, Mariam Lashki, Zaza Lominadze, David Matikashvili, Samuel Manukiani, Levan Machavariani, Guram Macharashvili, Levan Mgaloblishvili, Irakli Mezurnishvili, Gogi Meshveliani, Irakli Medzmariashvili, Savalin Mirzoevi, Givi Mikanadze, Zal Mikeladze, Imeda Nikuradze, Anton Obolashvili, Beka Odisharia, Anri Ohanashvili, Shalva Papuashvili, Gela Samkharauli, Dimitri Samkharadze, Viktor Sanikidze, Eka Sepashvili, David Songulashvili, Georgi Sosiashvili, Sozar Subari, Aleksandre Tabatadze, Nodar Tugdzeladze, Irakli Kadagishvili, Levan Karumidze, Zurab Kvaraia, Salome Kurasbediani, Daugrundet Rustavelis Gamzis, Mousvinot Gamonskoy, Tasitkas. Უკვე დაიძრა ეს ჯგუფები, ასე რომ ყურადღებით ვიხოთ, რომ მთლიანად ალყაში იყოს პარლამენტის შენობა, ეს არის ჩვენი მიზეზი. ჩვენ კი აქ ჩვენ მიკროფონს გახსნილად გამოვაცხადებთ და ვუხმობთ ჩვენ ერთგულ გამომცვლელებს. Unda gavamkhnevot megobrebo ertmaneti. Unda sheudzakhot ertmaneti. Ar sheizleba ekhla qurebi gamoqra. Ar sheileba ekhla ჩვენი მოწენა ჩვენ უნდა გავამხნევოთ ერთმანეთი ჩვენი გამომცვლელი პირველი დღეს იქნება ძალიან კარგი ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსი და ფლეიტისტი Patrioti Adamiani, Tasso Gegia. Მოგესალმებით. Მეგობრებო, მინდა გითხრათ, დღეს რაც არის ჩემში და დარწმუნებული ვარ რაც არის თითოეულ თქვენგანში, რომ ჩვენ თითოეული ადამიანი ისეთივე მნიშვნელოვანი ვართ. ჩვენი თითოეული ადამიანის ხმა ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენი მთავრობის, მაგრამ მთავრობას ეთყობა ეს დაავიწყდა. მთავრობას არ ახსოვს, რომ პარლამენტი ეს არის ადამიანები. ამიტომაც დღეს ჩვენ ვართ პარლამენტი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველოს ეს ადამიანები, ვისაც გაგვაჩნია პასუხისგებლობის გრძნობა, რომ ამდენი წლების მანძილზე 90-იანი წლების მერე, საუკუნოვანი რუსეთის ბატონობის მერე, ამხელა წვალების, ამხელა ომების ამხელა სისხლის ღვრის მერე არ გვინდა რუსეთი. ჩვენ ხედავთ ახლა კადრში რატი ამაღლობელს დემონსტრანტთა ერთი ნაწილი კანცელარიის შენობიდან ცდილობს პარლამენტის ალყაში მოქცევას, მეორე ნაწილი უკვე ელენე ხოშტარია სოფო ჯაფარიძე ქალები გაუძღვებიან პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიის მხრიდან პარლამენტის ალყას. სანდრო ზიბზიბაძეს ხედავთ ასევე პირდაპირ ეთერში და რატი ამაღლობელს, რომელიც მიუძღვება წინ პოეტი რატი ამაღლობელი ახალგაზრდებს ევროპის და საქართველოს დროშებით.
ისთვის თქვენ ხედავთ ახლა თავისუფლების მეტრო თავისუფლების მოედნის მიმდებარე ტერიტორიას, კანცელარიასთან ასასვლელ გზას, სადაც რატი ამაღლობელი აქციის მონაწილეების ნაწილთან ერთად მიემართება. კონკრეტულად რა გეგმა აქვს ახლა? უკან უკაფრთხილად ხები? ჩვენ მოძრაობთ თბილისის ქუჩებში, გვაქვს სრული კონსტიტუციური უფლება ამის. მოვდივართ იქ, სადაც ძალადობრივი ხელისუფლების ცენტრებია განთავსებული და სადაც ქართველი ხალხის საწინააღმდეგო გადაწყვეტილებებს იღებენ. ჩვენ გვინდა მათ გავაგონოთ ჩვენი ხმა, ქართველი ხალხის რისხვის ხმა, რომელსაც უკარგავენ ევროპულ მომავალს, რომელსაც უკარგავენ ყველა მიღწევას აქამდელს და უკარგავენ მომავლის პერსპექტივას და შანსს. ეს არის აი ამ ხალხის ნება, თითოეული ჩვენთაგანის ნება. ან პირველი გაჩერება სახელმწიფო კანცელარია, ან მთავრობის ადმინისტრაცია. ნება. გაჩერება სულ თუ მე დაბრუნდებიან ისევ უსწავლა. არა, ჩვენ ვართ მანიფესტანტები, მოძრაობთ ბუნებრივია და თქვენ უსმენდით რატი ამაღლობელს, რომელიც აქციის მონაწილეთა ერთ ჯგუფთან ერთად მიემართება ახლა სწორედ სახელმწიფო კანცელარიის შენობასთან, როგორც მოისმინეთ მისგან ისინი სარგებლობენ საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლით, მანიფესტაციის შესაძლებლობით და შესაბამისად ისინი იმოძრავებენ ქალაქის ქუჩებში, რა თქმა უნდა გაჩერდებიან ყველა იმ სახელმწიფო დაწესებულებასთან, რომელიც ამ ტერიტორიაზეა, რადგან მათი შეფასებით ეს არის სწორედ ის დაწესებულებები და ორგანიზაციები, საიდანაც ანტიკონსტიტუციური და ძალადობრივი გადაწყვეტილებები მიიღება და განკარგულებები გაიცემა. ხედავთ ახლა კიდევ ერთ კადრს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან. პოლიცია ტოვებს იმ დისლოკაციის ადგილს, რომელზეც იდგა მთელი ამდენი საათის განმავლობაში. ახალგაზრდები ხედავენ ასევე პოლიციას, რომელიც ტოვებს ადგილს და გადადის პარლამენტის უკანა ტერიტორიაზე. დანარჩენს უკვე ჩვენ მოვლენათა განვითარების შესახებ ვნახავთ აუცილებლად. ხედავთ დემონსტრანტებს და ხედავთ პოლიციელებს, რომლებიც იცვლიან თავის დისლოკაციას. ახლა სახელმწიფო ჰიმნი იმ ახალგაზრდების და მათზე უფრო ასაკი ადამიანების შესრულებით, რომლებიც ამ დროისთვის რატი ამაღლობელთან ერთად აწყობენ სვლელობას, თითქმის მოუახლოვდნენ ისინი სახელმწიფო კანცელარიის შენობას, ქვედა შესასვლელს, სამანქანო შესასვლელს, სადაც როგორც მე ვხედავ უკვე აქედან კიბიდან უკვე ჩანს პოლიციელთა გარკვეული ჯგუფი, რომელიც ამ ტერიტორიაზე არის განთავსებული და რა თქმა უნდა ეს ალბათ მოსალოდნელიც იყო. პოლიცია აქციის მონაწილეებს, რომლებიც მანიფესტაციაზე არიან ახლა, დახვდებათ ყველგან, ყველა სახელმწიფო დაწესებულებასთან. უკან კიბე ვიღაც კაცი უნდა დაუდგეს ამ კაცს და ატარო. მე გასწავლოთ. აი არის ეგეთი. არა, აი, აი, აი. ჩვენ ვშევით პირდაპირ ეთერში ვაგზელებთ, რომელიც არის სახელმწიფო კანცელარიის სამანქანო შესასვლელთან მობილიზებული. ზუკა, ვაჩვენოთ უკან მხარეც პოლიციელები. საკმარისია შევხედოთ მე რამდენი დღეა, საკმარისია შევხედოთ სურათს თუ როგორ მოწყდა ხელისუფლება ხალხს, როგორ მოწყდა წყაროს, საიდანაც მას უნდა ჰქონდეს ხელისუფლება და ძალაუფლება. ის სრულად მოწყვეტილია და არის ძალოვანი სისტემების ანაბარად არჩენილი. აქეთ დგანან ახალგაზრდები, ყველა თაობის ადამიანები, საქართველოს მოქალაქეები და იქით დამალული ქართული ოცნება. ეს არის სამარცხვინო ამბავი, მეგობრებო. და მძიმე საყურე
შესაძლებელია, მაგრამ ჩვენ არ დავიღლებით, არ გავჩერდებით და ჩვენ ხმას დავაგონებთ ყველგან და ყველას, მათ შორის სახელმწიფო კანცელარიაში დამალულ ჩინოვნიკებს, რომლებიც აღარ ემსახურებიან საქართველოს, რომლებმაც დაივიწყეს საქართველო. არ დარჩენილა ჩვენი ცხოვრების სფერო, სოციალური სფერო, მეცნიერება, კულტურა, განათლება, პედაგოგები, სპორტსმენები, ხელოვანები, მწერლები, კინოსფეროში მომუშავე ხალხი. არავინ არ დარჩენილა, ვინც მძაფრი პროტესტი არ გამოხატა. ყველა, მეგობრებო, ყველა ერთხმად, ერთსულოვნად აპროტესტებს საქართველოს იზოლაციას, საქართველოს გასაბჭოებას. არ გასაბჭოვდება საქართველო. აი, მე მინდა უთხრა ხელისუფლების წარმომადგენლებს, ჩვენთან ერთად არიან მწერლები, პოეტები, რეჟისორები, მსახიობები, სცენარისტები, სპორტსმენები, პედაგოგები, სტუდენტები. ჩვენ ქმნით საქართველოს ისტორიას. თქვენი შვილები და თქვენი შვილიშვილები წაიკითხავენ იმ წიგნებს, იმ ფილმებს, ნახავენ იმ სპექტაკლებს, რომელსაც ჩვენ ქმნით და გაუფრთხილდით თქვენ სახეს. გაუფრთხილდით. ლავრენტი პავლეს ზებერიას, რომელსაც 1000-ჯერ მეტი ძალაუფლება ჰქონდა, არაფრად არ მიაჩნდა. არც პაულო იაშვილი, არც სანდრო ახმეტელი, არც ტიციან ტაბიძე, მათი სახელების სანაგვეზია და დღეს ყველა ბავშვმას ეპირად იცის პაულო იაშვილი, ტიციან ტაბიძე. მათო დღევანდელი ფიქრით უცხოვრებთ, იფიქრეთ, რომ ისტორიაში მოხვდებით და როგორ მოხვდებით იმასაც იფიქრეთ. თქვენ უსმენდით ახლა რატი ამაღლობელის მიმართოს, რომელმაც მიმართა იმ სამართალდამცავებს, რომლებიც ამ დროისთვის არიან სახელმწიფო კანცელარიის შესასვლელთან მობილიზებულები. როგორც რატი ამაღლობელმა თქვა, ადამიანების ჩინოვნიკები, რომლებიც ამ დროისთვის არიან სახელმწიფო კანცელარიაში, აღარ არიან ლეგიტიმურები, აღარ ესმით ხალხის და ეს ქუჩიდან გავა. არა, ვკითხავ პოლიციას. ომარა, აქ უნდა ამოვიდეთ, მაგრამ ეს არ იცოდა. თუ გავალ, ქუჩიდან გავა. კი ბატონო, გავალ ქუჩიდან გავა. ის გარეშე. კიბით ვერ ისარგებლეს შესაბამისად აქციის მონაწილეები ახლა მიდიან, რომ ვაგზით ავიდნენ უკვე ინგოროყვას ქუჩაზე, საიდანაც შემდეგ გააგრძელებენ მოძრაობას. რა მიმართულებით ამას ნახავთ უკვე, თუმცა მე აქ ხედავ, რომ პოლიციის მობილიზება ინგოროყვას სასასვლელშიც არის. აქ დგანან საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები. ეუნკარის გარშემო დაწვის მხოლოდ ერთი. აბა ხაზარ, მეგობრებო, ხაზარ დავდეკი. ორდონია, თუმცა რა როგორ ჩანს, გამოჩეკა საფუტრაპი ამა თუ ამოცდა. პოლიციელები გზიდან გადავიდნენ, მაგრამ ჯერ უცნობია ისინი ატარებენ აქციის მონაწილეებს თუ დადგებიან, გამაგდებიან ინგოროყვას ქუჩაზე. ამას ნახავთ უკვე, როცა ავალთ, თუმცა არა, ჯერჯერობით გზა გახსნილია ინგოროყვას ქუჩაზეც. საქართველოს მოქალაქეებს რატო არ? არ არის ეს? საქა აი ამ ახალგაზრდა
ეხლა მიდიოდი კიბეზე და გვითხრეს რომ არაო აქედან არაო იქიდან შეგიძლიათ შემოსვლა. ქუჩიდან აბრძანდით. აი ჩაწერილია ყველაფერი პირდაპირ ეთერში. ჩვენ სულს არაფერს არ ვაშორშავთ. უბრალოდ ჩიდობიან დემონსტრაცია სუფთა ხელებით ტრანსპორტატორებს ჩვენს ქუჩებზე. ეს ჩვენი ქუჩაა, თქვენი არ არის მართლა. შეხედეთ ახალგაზრდა გოგო ბიჭები მოდიან დროშები მოგვაქვს და გვინდა გავისცენ. აპროტესტებენ რუსულ კანონს. რადგან თქვენც უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება თქვენ ახალგაზრდებს ადამიანებს პროტესტანტებს რუსულ არის. ეხა ჩვენ ნახეთ რამდენი ხალხია რუსთაველზე ნათია თავისუფლების მეტრომდია ხალხი თან ჭიდროთ და ეხა რუსთაველიდან ამ წუთებში მოდის ზღვა ხალხი რუსთაველის მეტროდან რუსთაველის გამზირისკენ ანუ დღეს რაღაცა წარმოუდგენელი რაოდენობის ხალხი იქნება აქ და ეს ხალხი კიდევ უფრო გამრავლდება იმიტომ რომ მათ ვერაფერი ვერ შეაშინებს და ვერაფერი ვერ გადაათქმევინებს და ვერაფერი ვერ შეაჩერებს ამ ხალხს შეუძლებელია ან ეხა მიიღებს ქართული ოცნება მათთვის პრაგმატულ გადაწყვეტილებას ან ეს ყველაფერი მათთვის ძალიან ცუდად დამთავრდება აი ჩვენ ნახავთ ეხა ჩავალთ რომ ნახევარ საათში კიდევ რამდენით მეტი იქნება ხალხი რუსთაველზე წარმოუდგენელი რაოდენობის ხალხია ჯერ რამდენით არ გვინახავს ჩვენ მართლა არ გვინახავს იმიტომ რომ ჯერ რამდენი იყო და ეხა კიდე რამდენი ემატება დიდი მადლობა ეკა კვესიტაძეს უსმედი თქვენ რა გაქვთ საქმეები ხელისუფლებისთვის ქართული ოცნებისთვის რა გინდა თქო გაი პირველ რიგში არა რუსულ კანონს ვიტყვი იმიტომ ეს გდი უქმნის სამხრეთ პირველ რიგში ჩვენ სახელმწიფოებრიობას და როდესაც მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები ევროპული ევროკავშირი მოგვიწოდებს რომ არ მიიღოთ ეს კანონი ფიქრობ ხელისუფლებამ უნდა გაიგოს როგორც ევროკავშირის ისე ქართული ხალხის ნება და გონია რომ ეს პროტესტი გაგრძელდება უწყვეტად სანამ არ გაიწევს ქართული რუსული ოცნება ამ კანონს ეს მის თქვენ ჯერჯერობით არის მის მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას და არ უნებდებით სანამ არ გაიწევს ქართული ოცნება ამ კანონს ჩვენ არ შევწყვეტ ბრძოლას ჩვენ ისმენდით აქციის მონაწილეს რომელიც ამ დროისთვის მიდის იმ ადამიანებთან ერთად რომლებსაც ჰქონდათ მსვლელობა რუსთაველის გამზირიდან ახლა უკვე ინგოროყოს ქუჩაზე ვართ და შეეცდებიან ისინი რომ ჩავიდნენ ისევ პარლამენტთან თქვენ უსმენდით ეკა კვესიტაძესაც წაღა რომელმაც თქვა რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი ამ დროისთვის უკვე რუსთაველის გამზირზე და კიდე ძალიან ბევრი არის გზაში ეს მოსაოდნელიც იყო რადგან ჯერ კიდევ გუშინ დაანონსა რომ ადამიანები რეგიონებიდან აპირებდნენ უკვე დედაქალაქში ჩამოსვას თავარი მიზანი და მიზეზი რა თქმა უნდა იყო რუსული კანონის გაპროტესტება თუმცა
ადამიანების განცხობაზე ძალიან იმოქმედა წუხანდალმა კადრებმა, რომელიც ნახეს პირდაპირ ეთერში, როგორ ძალადობდნენ პოლიციელები საკუთარ მოქალაქეებზე. ხედავთ ახლა ინგოროყვას ქუჩას. შეძახილებით, ტაშით, დროშებით, საქართველოსა და ევროკავშირის დროშებით ადამიანები, მომიტინგეები მიემართებიან ისევ. მომიტინგეთა ეს ჯგუფი თითქმის უკვე ჩიტაძის ქუჩის კუთხესთან არის, იმ ქუჩასთან, რომელიც წეგან პოლიციას ჰქონდა სრულად გადაკეტილი და სადაც გადაადგილების საშუალებას არავის არ აძლევდნენ. სულ რამდენიმე მეტრია დარჩენილი. და ნახავთ ჩვენ რა ხდება ჩიტაძის ქუჩებზე. არის თუ არა ჩიტაძის ქუჩა. ჩიტაძის ქუჩა თავისუფალია, რასაც მე ვხედავ. პოლიციელების მობილიზება აქ უკვე აღარ არის.